საღამომშვიდობისა ეთერშია მთავარი 9-ზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ციხეს შიგნიდან გაწყდა, მოქმედი თანამშრომლები საუბრობენ იმის შესახებ, როგორ ატერორებენ ციხის კონტროლიორებს და ზედამხედველებს რამდენიმე წუთში. აქ და მხოლოდ მთავარ არხზე მოგიყვებით იმის შესახებ, როგორ სჯიან იმ თანამშრომლებს, ვინც ჩიულს გადაწყვეტს. 58 წლის ქალი სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა. მოძალადე კი გავლენიანი მფარველების ჩარევის შემდეგ ციხიდან 2 თვეში გამოუშვეს. წინანდალში ხალხი პანიკაშია და შველას ითხოვს. მთავარი არხის რეპორტაჟის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა უკანონო მშენებლობის საქმიდან საკუთარი კვალის დაშლა სცადა. ნახეთ, როგორ მიდიოდა ქონების გადაფორმება ჩვენი გამოძიების პარალელურად. რამდენიმე წუთში დანაშაულის დასაფარად გაფორმებულ ფიქტიურ გარიგებაზე გიყვებით. ფინანსთა მინისტრი რკინიგზის გაყიდვაზე ალაპარაკდა. მის ხელში აღმოჩნდება ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სახელმწიფო ობიექტი. მთავარმა ბიძინა ივანიშვილის გარემოცვის ის წევრები გაარკვია, ვინც სტრატეგიული ობიექტის ხელში ჩაგდებას ცდილობს. ირანის მოქალაქე, რომელიც ამტკიცებდა, რომ კორონავირუსი არ აქვს და კლინიკიდან გაწერეს ექიმებმა უკან ბოქსირებულ გაყოფილებაში ძალის გამოყენებით დააბრუნეს. ამ წუთებში მთავარი მოვლენების ეპიცენტრი ლუგარის ლაბორატორია. უკვე რამდენიმე საათია ჩვენ ველოდებით პასუხს, არის თუ არა კორონავირუსი საქართველოში. განცხადება 9 ნახევარზე უნდა გაკეთებულიყო, თუმცა რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებთან ინფექციური კლინიკის ექიმი გამოვიდა და თქვა, რომ კიდევ დრო სჭირდებათ. ვირუსოლოგები ლუგარის ლაბორატორიაში 14 პაციენტის ანალიზებს ამოწმებენ, მათ შორის არიან საქართველოს, ჩინეთის და ირანის მოქალაქეები. ჯანდაცვის მინისტრმა დღეს ისიც კი განაცხადა, რომ ვირუსის გავრცელების რისკები გაზრდილია. მთავარი არხის წყარო ლუგარის ლაბორატორიიდან ეუბნება, რომ დღის 2 საათის მონაცემებით არც ერთ პაციენტს კორონავირუსი არ ჰქონდა. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოგსაძე შემოგვიერთდება ახლა თემით პირდაპირ ეთერში. ნათია, რა ინციდენტი მოხდა ინფექციურ საავადმყოფოში, რა ინფორმაცია გაქვს შენ ზუსტად? დიახ, ცოტა ხნის წინ ძალიან უცნაური შემთხვევა და ინციდენტი მოხდა ლუგარის ლაბორატორიასთან, როდესაც ბოქსირებული განყოფილებიდან ჟურნალისტებთან გამოვიდა ირანის ერთ-ერთი მოქალაქე. ის იყო მათ შორის, რომლის განსაკუთრებული შემოწმებაც ხდებოდა და განსაკუთრებული დაკვირვების ქვეშ იმყოფებოდა. მან თქვა, რომ ინფიცირებული არ არის, რომ კორონავირუსი არ აქვს, თუმცა ჟურნალისტებთან საუბრის დროსვე მას მიუახლოვდა სპეციალური ეკიპირებით აღჭურვილი ექიმები და შეიძლება ითქვას, რომ ძალის გამოყენებით შეაბრუნეს უკან. ერთ-ერთმა ექიმმა ასეთი რეპლიკაც კი გააკეთა, რომ მისი მდგომარეობა არ არის სახარბიელო, რომ ის არ არის კარგად, საეჭვო ამ ეტაპზე მისი ვითარება და ჯანმრთელობის მდგომარეობა და აქედან გამომდინარე შესაძლებელია ის უკანაც დააბრუნონ კიდეც. თუმცა რა მოხდა სინამდვილეში, ამას ალბათ ოდნავ მოგვიანებით გავიგებთ. ჩვენ ჯერ კიდევ 9 ნახევარზე ველოდით მარინა ეზუკბაიასგან ინფორმაციას იმის შესახებ, არის თუ არა საქართველოში კორონავირუსი, თუმცა ნახევარი საათის წინ ინფექციური საავადმყოფოს ექიმმა გააკეთა განცხადება, რომ ამ ეტაპზე ჯანდაცვის სამინისტრო სჭირდება დამატებითი კვლევა იმისთვის, რომ პასუხი გაეცეს მთავარ და ყველაზე საინტერესო შეკითხვას, არიან თუ არა საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტები. ირანიდან ვარ ჩამოსული, გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ინფიცირებული არ ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა ექიმებს, ისინი პროფესიონალები არიან. გუშინ შემიყვანეს საავადმყოფოში, ვფიქრობდი, რომ ვირუსით ინფიცირებული ვიყავი. თუმცა დღეს დასკვნა მაჩვენა, რომ ჯანმრთელი ვარ და შემიძლია კლინიკა დავტოვო. Hallo. Just a moment. გამოწერილია ეს ადამიანი? გაწერეთ ეს ადამიანი. კი ვერ არის კარგად ეს, ვერ არის კარგად. ჯერ ვერ დამთავრდა ანალიზის ბოლომდე ჩამთავრება და პასუხები ჯერ არ აგვაქვს ხელზე. ალბათ რაც რამოდენიმე საათში, 1 ან 2 საათი შეიძლება დაჭირდეს. მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, რას ნიშნავს? ტემპერატურა ნორმალურია. რენტგენოლოგიურად გითხარით, ანთების მაჩვენებლები არ არის, ანუ გამორიცხულია პნევმონია. დიდი ალბათობით, როგორც ყოველთვის გეუბნებით, ამ შემთხვევებშიც, აი ამ 14 შემთხვევაზეც ტესტის შედეგი იქნება ალბათ ნეგატიური. უბრალოდ ჩვენ ველოდებით ტესტის შედეგებს. კიდევ ერთხელ გავიმეორებს, ტესტის შედეგების დაგვიანება გამოიწვია, პირველად არის, რომ 14 პაციენტზე მოხდა ტესტის აღება.
აი ასეთი ანამნეზის და დახასიათების მიუხედავად, როგორც ნახეთ, ირანის მოქალაქე უკან შეაბრუნეს და მართლა ძალიან საინტერესოა, როგორი იქნება საბოლოოდ მისი დიაგნოზი, აღმოჩნდება თუ არა მის სხეულში კორონავირუსი. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს რეაქციას, დღეს ჩვენ მოვისმინეთ თავად ჯანდაცვის უწყების პირველი პირის განმარტება, რომ ვითარება შესაძლებელია ოდნავ გამწვავდეს, ვინაიდან ქვეყანაში კორონავირუსის არსებობის რისკი გაიზარდა და ამ ფონზე ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის თავდაცვის საშუალებები. აფთიაქებში დღეს ნიღბების შეძენა შეუძლებელი იყო, თუმცა ეს ის ნიღბებია, რომლის გამოყენებაც შესაძლებელია არ აღმოჩნდეს საკმარისი ადამიანებისთვის, რომ მათ მოახდინონ პრევენცია, რომ არ მოხდეს ვირუსით დაინფიცირება, ვინაიდან როგორც თავად მოქალაქეები, რომლებმაც შეიძინეს და ჩვენი ჟურნალისტები, რომლებმაც იყიდეს, აცხადებენ, რომ ეს ნიღბები არის უხარისხო და მათი გამოყენება თავდაცვისთვის მაინც და მაინც რელევანტური შეიძლება არ უნდა იყოს. ამ ფონზე კი ჯანდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ მას პირად კონტროლზე ყავს აყვანილი სიტუაცია და ეცდება, რომ დროულად მიაწოდოს საზოგადოებას ინფორმაცია. ჟამათ აღარა გაგვითავდა სამწუხაროდ გაზრდილი მოთხოვნის გამო. რას უკავშირებთ მოთხოვნის გაზრდას? აი ამ კორონავირუსის ფონზე თავისთავად. ფასი რა არის? მომატებულია ფასი? ოდნავ მომატებული იყო კი ძველ ფასთან შედარებით. ამ წელში არა გვაქვს. არ გაქვთ გაკეთება ამ წელში. რატომ დეფიციტია კი? აი რამდენი ხანია რაც დეფიციტია? დიდი ხანია უკვე ჩვენ აფთიაქში იყო, მაგრამ ეხლა აღარ არის. ეს დეფიციტი მსოფლიო მასშტაბით არის შექმნილი და რა თქმა უნდა საქართველოს ამ შემთხვევაში ვერ იქნებოდა გამონაკლისი. საფრთხის რისკი რა თქმა უნდა მომატებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ყველა ღონისძიება უკვე გატარებული. მე მყავს პირად კონტროლზე აყვანილი ეს პროცესი, ჩვენ მუშაობთ ყველა უწყება ერთობლივად, საგარეო საქმეთა სამინისტროც აქტიურად არის ჩართული, ასევე სასაზღვრო არის ჩართული აქტიურად და გვაქვს აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია. მე შეგახსენებთ სოფლიო სტატისტიკას, ამ ეტაპზე ჩინეთში 77,000 ადამიანია ინფიცირებული, სამხრეთ კორეაში 833, იტალიაში 229, იაპონიაში 157, სინგაპურში 89, შეერთებულ შტატებში 53, ირანში 61, საქართველოში ამ ეტაპისთვის კი არც ერთი, თუმცა საბოლოო პასუხი არის თუ არა იმ 14 მოქალაქეს შორის, რომელთა სისხლს დამატებითი კვლევა უტარდება ამ წუთებში ლუგარის ლაბორატორიაში კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტი. ალბათ ჩვენ გვეცოდინება მოგვიანებით, როგორც ჩვენ მამაყურებელმა უკვე მოისმინა, მარინა ეზუკბაია, ინფექციური საავადმყოფოს ექიმი დამატებით კიდევ 2 საათს ითხოვს. დიდი მადლობა ნათია, მაგრამ უფრო განახლდა ინფორმაცია, სულ რაღაც ამ წუთებში ჩვენ შეგვატყობინეს, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში დაინიშნა ამ თემაზე საგანგებო ბრიფინგი, რომელსაც ჯანდაცვის მინისტრი გამართავს. ძალიან საინტერესოა რა სიტყვის მინისტრი კორონავირუსის გავრცელების თემაზე. ჩვენ რა თქმა უნდა ბრიფინგს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები, განსაკუთრებული რეჟიმის ციხე ამბოხების პირასაა. მეექვსე დაწესებულების 30 თანამშრომელი ადმინისტრაციას პროტესტს უცხადებს. კონტროლერები და ზედამხედველები დირექტორს არაადამიანურ მოპყრობაში, ტერორსა და დამამცირებელ ქმედებაში ადანაშაულებენ. ზეწოლისა და კონფლიქტის გამო ციხის ერთ-ერთი თანამშრომლის ფსიქიკური მდგომარეობა იმდენად დამძიმდა, რომ მან თვითმკვლელობაც კი სცადა. ციხის თანამშრომლები სამართალს იუსტიციის მინისტრთან ეძებენ, მაგრამ თეატრულუკიანი მათ არ ხვდება. უფრო მეტიც უწყებაში ჩივილს ციხის ადმინისტრაციისგან ბულინგის ახალი ტალღა მოხვა. მეექვსე დაწესებულების დირექტორი 30 თანამშრომელს მაღალჩინოსანი მფარველებით ემუქრება და აიძულებს დატოვონ სამსახური, მაგრამ არა რეალური მიზეზის, არამედ ოჯახური მდგომარეობის მითითებით. ჩვენი ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი მუშაობდა თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ვასილ, რას ამბობენ იუსტიციის სამინისტროში და თავად ციხის ადმინისტრაციამ გადაცდომებზე, რაზეც ღიად ალაპარაკდნენ ციხის თანამშრომლები. კაცრი რეჟიმის მეექვსე დაწესებულების თანამშრომლების მიერ მოწოდებული ინფორმაციის გადამოწმება დღეს ჩვენ ვცადეთ იუსტიციის სამინისტროში და უკავშირდით სამინისტროს პრესსამსახურს, სადაც მხოლოდ ის გვითხრეს, რომ ამ ადამიანების განცხადებები გადაგზავნილი არის გენერალურ ინსპექციაში. რაც შეეხება მეექვსე დაწესებულების დირექტორს და მის მოადგილეს, ჩვენ ვცდილობდით დღეს მათთან გასაუბრებას და შეხვედრას, თუმცა როგორც აღმოჩნდა, კონტაქტზე არ გამოდის არც შოთა ტრაპაიძე და არც მისი მოადგილე. აღმოჩნდა, რომ მათ ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირი განმარტების გაკეთება არ სურს. სკანდალური არის ის განცხადებები, რომელსაც აკეთებენ ამ დაწესებულების თანამშრომლები, ისინი აცხადებენ, რომ მათ სჯიან მხოლოდ იმის გამო, რომ არ შეასრულეს ის დავალება, რომელიც მათ უფლებამოსილებაში არ შედიოდა. ერთ-ერთი თანამშრომელი ჩვენთან საუბარში ყვება, რომ მათ აიძულებენ, რომ განცხადება სამსახურიდან წასვლის შესახებ დაწერონ და სწორედ ამ ფორმით დაატოვონ მეექვსე დაწესებულება. ვინც სამინისტროში მიდის და ჩივის
იცით როგორი ხალხია. რა გიხდეს უშუალოდ? ანუ ბოზები ვართ. მეექვსე ციხეში დამამცირებელი მოპყრობის მსხვერპლი ხდება ის თანამშრომელი, ვინც ადმინისტრაციის გადაცდომაზე და ადამიანურ მოპყრობაზე იუსტიციის სამინისტროში ჩივის. მთავარ არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ციხის მოქმედი თანამშრომლები სისტემას ამხელენ. ყვებიან, რომ გისოსებს მიღმა სრული განუკითხაობა და ყველაფერი არა კანონებით, არამედ ქურდული სიტყვებით იმართება. ილია ჯანჯღავა რუსთავის ციხის ინსპექტორ კონტროლიორია. კონფლიქტი ციხის უფროსთან შოთა ტრაპაიძესთან მას შემდეგ მოუვიდა, როცა იმ საქმის შესრულებაზე თქვა უარი, რისი კეთებაც ფიზიკურად არ იცოდა. დაავალეს ევაჯრა პატიმრების ბარათებით, უთხრა, რომ გამოცდილება არ ჰქონდა და შეცდომებს დაუშვებდა. ამის შემდეგ ციხის დირექტორმა მისი დევნა დაიწყო. მაიძულებდნენ ანუ იმის ბარათიდან თანხის მოჭრას პატიმრებისთვის გამეგზავნა ნავაჭრი პროდუქტი, რომელსაც მე ვერ შევძლებდი, რომელიც არ შედიოდა ჩემს ფუნქციაში. მე თხოვნით მიმართე, რომ არ შემეძლო ამ საქმის გაკეთება და დაწესებულებას მოუტანდი სიანს და საკუთარ თავს. მომხდარის შემდეგ ციხის კონტროლიორი დირექტორის მოადგილემ დავით ნიკოლეიშვილმა დაიბარა და უთხრა, რომ ბოსის დავალება უსიტყვოდ უნდა შეასრულოს და როდესაც ამას არ აკეთებს, პატაკი უნდა დაწეროს და სახლში წავიდეს. უნება რეჟიმის გაყოფილების უფროსი, რომ მე უნდა დამეწერა პატაკი და წავსულიყავი სახლში. რატო? იმის გამო, ანუ მე ვიკითხე, რომ რის გულისთვის მიშვებდნენ, რაზე დამეწერა პატაკი და მითხრა მაგან განმიმარტა, რომ მე არ ვასრულებდი მაგათ ბრძანებებს. ილია ჯანჯღავას ჩაგვრას ციხის თანამშრომლების კოლექტიური პროტესტი მოხვა, მიხვდნენ, რომ დუმილი უკვე დანაშაული იყო. პროტესტის ჩასახშობად ციხის ადმინისტრაციამ 30 თანამშრომლის დევნა დაიწყო. დასაშინებლად კონტროლიორებს ფარულად უთვალთვალებდნენ. ფოტოები მათ მაშინ გადაუღეს, როდესაც თია წულუკიანთან საჩივრის დასაწერად მივიდნენ. სამინისტროში რომ მივედით, იქ მოვიდა ანუ მანქნით მოვიდა დავით ნიკოლაიშვილი მოადგილე, რომელიც მანქნით გაგვიკეთა იქ კრუგები და დაიწყო ფოტოების გადაღება. შორი ახლოს დადგა და დაიწყო ფოტოების გვიღებნა. ამის მერე მივედით მე და გიგა ხურცილავა და ვიკითხეთ, რომ ეს ფოტოები რატო გადაიღო. და გვითხრა, რომ თქვენ იმიტომ გადავიღე ეს ფოტოები, რომ მერე ზოგიერთები ამბობენ, რომ ჩვენ არ ყოფილვართ სამინისტროში, ხო და მაგის დასამტკიცებლად უნდოდა, რომ ანუ სურათს გვაჩვენებდა, რომ ჩვენ ვიყავით სამინისტროში. ციხეში არსებულ სრულ განუკითხაობაზე მხოლოდ ერთი თანამშრომელი არ საუბრობს. დამამცირებელ მოპყრობაზე ყვებიან სხვებიც. ილია ჯანჯღავას მოიქცნენ პირველ რიგში არასწორად. ჩვენ გვერდში დაუდექით ამ ადამიანს, რამოდენიმე ადამიანი, სადღაც 30 კაცამდე. ამის გამო თავად დირექტორმა და მოადგილემ თვალში აგვითვალწუნა. საყედური მქონდა ამ წლების გამო 2012 წლიდან 2019-მდე არც შენიშვნა მქონდა, არც გაფრთხილება მქონდა და რატო არ მოგვეცა პრემია. წამოწოლილი იყო თავის კრესლოზე და იქიდან დამცინავად ვისაც მინდა იმას მიივცემ, დანარჩენი აგერარიო სასამართლო და გვიჩვლიო, რაც გინდა ის კი ააკეთეთ. ბევრჯერ იძახდა თათბირზე რომ შემოდიოდა, თქვენ პატრონი რო ყავდეთო, აქ არ იმუშაოდითო. უპატრონო ხარ და აქ ხართო რა. კაცრი რეჟიმის მეექვსე დაწესებულების თანამშრომელთა ადვოკატი პირდაპირ ამბობს, რომ ციხის დირექტორისა და მისი მოადგილის ქმედებებში სამოხელეო დანაშაულის და უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მკაფიო ნიშნები იკვეთება. შემაშფოთებელია ადვოკატის განცხადების ის ნაწილიც, სადაც მათი ინფორმაციით შოთა ტრაპაიძე გავლენიან მფარველებზე საუბრობს. უკვე შექმნილი წერილობითი მიმართვების საფუძველზე იუსტიციის სამინისტროს მიმართ ორჯერ შეხვედრასთან დაკავშირებით განცხადებაში მოყვანილი ასევე ფაქტები იმის შესახებ თუ რაც ხდება მთავარ პროკურატურაში შემდეგ შეტანის არაფერი არ კეთდება. მას როგორც უნდა ისე იქცევა, უფლებამოსილებას აჭარბებს. უფლებამოსილების გადაჭრება ნიშნავს სახელმწიფო ინსტიტუტების მგრევას. ვერაფერს ვერ უზამენ ის ამბობს. მას ყავს მფარველები და ვერაფერს ვერ უზამენ. ვინ არის მისი მფარველი? როგორ თვითონ აცხადებს კახიკალაძე არის სამტრედიაში მისი მეზობელი.
ციხის სკანდალური ამბები ამით არ სრულდება, ირკვევა რომ რეპრესიების გამო ერთ-ერთმა თანამშრომელმა თავის მოკლა სცადა. ციხის მოქმედი კონტროლიორი ყვება რომ ტერორის ქვეშ მყოფი ბადრაგი სამსახურიდან გაუშვეს, თუმცა მან წნეხს ვერ გაუძლო და სიცოცხლის თვითმკვლელობით დასრულება სცადა. სიმონიშვილმა მიიყენა სხეულზე თვითდაზიანებები, კერძოდ ყელის არეში. ძალიან მძიმე დაზიანებები, თითქმის სისხლიდან იყო დაცლილი, დატოვებული ჰქონდა წერილი, რის გამოც აკეთებდა ამას და დაიწყო გამოძიება, მაგრამ რა ეწერა ამ წერილში? წერილში ეწერა, რომ იძულებული ვარ, რომ ვალების გამო, სამსახურის დაკარგვის გამო, ვინაიდან სამსახური იძულებით დამატოვებინესო, ჩემ ცხოვრებას აზრი არ აქვსო და თვითმკვლელობაზე წავიდა ადამიანი. ეს სკანდალური ამბავი მთავარმა გადაამოწმა. ვალერი სიმონიშვილი ადასტურებს, რომ მას პატაკი დააწერინეს და ქუჩაში აღმოჩნდა. რის შემდეგაც უკანონოდ გათავისუფლებული ციხის თანამშრომელი მძიმე ფინანსურ მდგომარეობაში აღმოჩნდა. რა დავწერე პატაკი ჩემისით, რომ ვალები მქონდა ბანკში და მაგის გამო. თვითდაზიანება მე მივიყენე, კი. ნერვებს რო აყვევ, თვითდაზიანება მე მივიყენე, კი. არ უკავშირდება ეს სამსახურიდან წამოსვლა? არა, არ უკავშირდება. მეექვსე დაწესებულების ინსპექტორ კონტროლიორების მონათხრობის გადასამოწმებლად დავრეკეთ იუსტიციის სამინისტროში, სადაც მხოლოდ ის გვითხრეს, რომ ჯანჯღავას საჩივარი გენერალურ ინსპექციაში გადაამისამართეს. მივედით მეექვსე დაწესებულებაში, სადაც გვითხრეს, რომ მათ ციხის დირექტორი შოთა ტრაპაიძე სამსახურში დღეს არ უნახავთ და შესაბამისად ჩვენც ვერ შევხვდებოდა. თანამშრომლების ნაწილის თქმით, მათ არ სმენიათ ციხის დირექტორის მსგავსი დამოკიდებულების შესახებ. რავი, ჩვენ დირექტორთან ჩვენ თვითონაც კარგად ვარ. შეურაცხყოფას გვაყენებსო და ასე შემდეგო. გასაგებია, მაგრამ წყლოდ ელოდები თქვენს თები და წყლოდ ველოდები. ჯობიეროთ ავიც მე ჩემი აზრი. მეექვსე დაწესებულების რამდენიმე თანამშრომელს სამსახურიდან წასვლის პატაკს ამ დრომდე არ უკმაყოფილებენ. მიზეზი აქაც მარტივია. მათ სთხოვენ, რომ პატაკში სამსახურის დატოვების მოტივად ოჯახური მდგომარეობა დაასახელონ და არა ის რეალური მიზეზები, რის გამოც მათ სურთ, რომ სამსახური დატოვონ. ბიძინა ივანიშვილი ფაქტების განადგურებას და თბილისის ისტორიულ ნაწილში უკანონო მშენებლობის საქმეში საკუთარი კვალის წაშლას ცდილობს. მთავარი არხის ჟურნალისტური გამოძიების პარალელურად საჯარო რეესტრში ოლიგარქის ნდობით აღჭურვილი პირები გამოჩნდნენ. სასწრაფო წესით გვიან ღამით დაიწყო სკანდალში გახვეული კომპანიის ბიძინა ივანიშვილისთვის ჩამოშორების პროცედურა, თუმცა კვალის დაფარვის მცდელობა წარუმატებელი აღმოჩნდა. მართალია რეესტრის ამ მონაწერში აღარ ფიგურირებს ბანკი ქართუ, თუმცა უკანონო ნაგებობისა და ოლიგარქისთვის ნაჩუქარი შენობის მომიჯნავედ გზის სავალი ნაწილის ახალ ფიქტიურ მფლობელს ისევ ივანიშვილამდე მივყავართ. ვინ არის გიორგი ჭყონია, რომელიც მოულოდნელად მილიონებად შეფასებული ქონების მფლობელი გახდა და როგორ უკავშირდება მისი სახელი ოლიგარქს, გაარკვია მაკა ჩიხლაძემ და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მაკა, რა ფაქტებით დასტურდება, რომ გარიგება ფიქტიურია და სადავო შენობა ისევ ივანიშვილს ეკუთვნის? ერთის მხრივ ბიძინა ივანიშვილის ეს აფორიაქება გასაგებიც არის, რადგანაც მისი სახელის და გვარის გარდა ამ საქმეში ფიგურირებდნენ ირაკლი ღარიბაშვილი, მოქმედი თავდაცვის მინისტრი და ასევე მოქმედი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე მზია თოდუა. სწორედ მათი სახელების და ასევე საკუთარი სახელის გასაქრობად იზრუნა მან და საკმაოდ გვიან საათებში, არასამუშაო საათებში მათ მიმართეს იუსტიციის სახლს, რომ გარკვეული ცვლილებები მომხდარიყო იმ დოკუმენტაციაში, რომელშიც უკვე ჩვენი მოკვლევის შემდეგ აღარ გამოჩნდებოდა აღარც ბანკი ქართუ და აღარც ბიძინა ივანიშვილის კვალი. თუმცა ეს კვალი მაინც არ სადგამხრალა, რადგანაც ის ადამიანები, რომლებიც გააფორმა ბიძინა ივანიშვილმა ფიქტიურ მმართველებად უკვე მისი ყოფილი კომპანიის, მაინც ბიძინა ივანიშვილთან არიან კავშირში და არც ამის დადგენა ყოფილა რთული. ერთ-ერთი პირი, ვინც მესაკუთრედ გამოაცხადა ივანიშვილმა შეპესე საყვავილესი, აღმოჩნდა, რომ სწორედ ის პირია, ვინც ბიძინა ივანიშვილის ახირებას ასრულებდა აჭარაში და მისი ხეების გადაზიდვით იყო დაკავებული. ბიძინა ივანიშვილმა დანაშაულებრივი სქემიდან საკუთარი კვალის გაქრობა 2 დღის წინ, ზუსტად მაშინ დაიწყო, როცა მთავარი არხი მისი უკანონო მშენებლობით დაინტერესდა. პირველი რაც ოლიგარქმა გააკეთა კომპანიის მესაკუთრის გრაფაში ქართუს ნაცვლად ვინმე გიორგი ჭყონია ჩაწერა. ანუ კომპანია, რომელიც ქალაქის ისტორიულ შუაგულში უკანონო მშენებლობას ეწეოდა, სხვა პირზე გადააფორმა. სიჩქარეში შეცდომა დაუშვეს და დირექტორი არ შეცვალეს. მეორე დღეს ივანიშვილის წარმომადგენლები რეესტრში ისევ მივიდნენ და დირექტორად 25 წლის თამთა ქენქაძე გააფორმეს. გარიგება, რომ ფიქტიურია მთავარმა არხმა მალევე დაადგინა. დირექტორის თამთა ქენქაძის მამა ამბობს, რომ მის შვილს არასდროს არ სადუმუშავია და არც ახლა იცის, რომ სადმე დასაქმდა.
ბანკი ქართული კომპანია ეს რომლის დირექტორადაც დაინიშნა. კი ბატონო, მაგრამ მე არაფერში ინფორმირებული არ ვარ, მამა ვარჩევდება. ტყუილი არ ჭირდება არანაირად არაფერი. ანუ მანამდე სად მუშაობდა, ეგერ მაგით დავაკავშირე. არაფერი ბავშვი არ მუშაობდა არსად. არსად არ მუშაობდა აქ. თქვენ ცნობა გექნებოდა არსად არ მუშაობდა. რამდენი წლის არის თანთან? 25. ანუ ეს მისი პირველი სამსახური იქნება. კი ბატონო. ვინ არის გიორგი ჭყონია, ვის სახელზეც ბიძინა ივანიშვილმა გადააფორმა შარში გახვეული კომპანია და ამით საკუთარი თავის გადარჩენას სცადა. ეს ისევ ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი პირია. მივყვეთ ქრონოლოგიურად. გიორგი ჭყონია, რომელიც მთავარი არხის მიერ გამოაშკარავებული კომპანიის მფლობელი გახდა, აქამდე ბიძინა ივანიშვილის ხეების ტრანსპორტირებით იყო დაკავებული. ამ მომსახურების სანაცვლოდ ჭყონიას მაშინდელმა პრემიერმა კვირიკაშვილმა ბათუმის გვირაბის შესასვლელთან ზღვის ზოლში მიწის სოლიდური ნაკვეთი გადასცა. ჭყონიას კომპანია აჭარაში ბევრი სხვა პრივილეგიითაც სარგებლობს. მაგალითად, მისმა კუთვნილმა შეპესე გზამ ბათუმი ჩაქვის გვირაბთან არსებული გზის მონაკვეთის ასაშენებლად ბიუჯეტიდან 5 მილიონი მიიღო. ამ გზის გაკეთების აუცილებლობა კი მხოლოდ იმიტომ დადგა, რომ ბიძინა ივანიშვილის ხეები იყო გადასაზიდი. ყველას გვახსოვს ალბათ მახინჯაურიდან ხეების გადატანა როგორ მოხდა, ხო? იქ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მაშინ კვირიკაშვილმა პირდაპირ მიყიდვის წესით ვიღაც ადამიანს თითქოს გადაუფორმა მიწის ნაკვეთი, ამ მიწის ნაკვეთიდან შეპესე გზა მოახდინა ხეების გადატანა ბიძინას დენდროლოგიურ პარკში და როგორც ჩანს ბიძინამ ამისთვის ფული კი არ გადაუხადა შეპესე გზას. ადგა და ის მიწის ნაკვეთი გადასცა საკუთრებაში და ამ მონაწერის ნახვა ყველა შეუძლია უკვე საჯარო რეესტში. ასე რომ ბიძინა ივანიშვილი და შეპესე გზა ბუნებრივია არის ძალიან მჭიდრო კავშირში ერთმანეთთან. ჭყონიას კავშირი ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ჯგუფთან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოებით დასტურდება. გიორგი ჭყონია კომპანია კრიპტო ჰოუმში ალა კახნიაურის პარტნიორია. ალა კახნიაური კი ქართულ ჯგუფის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ანუ სამსახურში არ არის სამწო. ისე რას საქმიანობს აქ ალბატონი ალა ოფიციალურად? ოფიციალურად იურიდიული დეპარტამენტის უფროსი. ქართულ ჯგუფის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი. ალა კახნიაურთან და გიორგი ჭყონიასთან დაკავშირება ბუნებრივია პირადადაც ვცადეთ. კახნიაურმა ჩვენს კითხვებს არ უპასუხა. ჭყონიას ტელეფონი კი მთელი დღის განმავლობაში გამორთული ჰქონდა. მის გარეშეც იძებნება ოფიციალური დოკუმენტაცია, რომელიც ადასტურებს, რომ გიორგი ჭყონია ქართული ოცნების შემომწირველიცაა. გიორგი ჭყონიასა და თამთა ქენქაძის გვარების გამოჩენა ოპოზიციის თქმით დანაშაულებრივ სქემაში არაფერს ცვლის. ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ გადაფორმება ფიქტიურია და დანაშაული ბიძინა ივანიშვილმა და კახი კალაძემ უკვე ჩაიდინეს. საკრებულოს დეპუტატი სისხლის სამართლის საქმის აღძვრას ქონების მართვის სააგენტოს უფროსის ირაკლი თავართქილაძის წინააღმდეგაც ითხოვს. ეს ტერიტორია თავიდან ბოლომდე დედაქალაქის მერიის თბილისის განვითარების ფონდს ჰქონდა შემოსაზღვრული და იქ სხვა დამატებით ფიზიკურად ვერ იმუშავებდა. შესაბამისად გვაქვს ეჭვი, რომ ბიუჯეტის სახსრებით მოხდა სწორედაც მილიარდელი ივანიშვილისთვის დამატებით მშენებლობის დაფინანსება და კალაძეს ამაზე პასუხი უნდა მოეთხოვოს. ოპოზიციას მოლოდინი არ აქვს, რომ შოთაძის პროკურატურა გამოიძიებს საქმეს, რომელშიც ქვეყნის არაფორმალური მმართველი და დედაქალაქის მერი ფიგურირებენ. თუმცა ლევან ხაბეიშვილი ასევე დარწმუნებულია, რომ ივანიშვილის უკანონო მშენებლობისა და თბილისის ისტორიული ნაწილის მითვისების საქმეზე ობიექტური გამოძიება ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მაინც დაიწყება და გისოსებს მიღმა ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირები აღმოჩნდებიან. საქართველოს რკინიგზა იყიდება. ქართული ოცნება აკეთებს იმას, რაც ქვეყნის არც ერთმა მთავრობამ არ გააკეთა. უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ობიექტის და ეკონომიკური აქტივის გაყიდვის თემაზე დღეს ფინანსთა მინისტრი ალაპარაკდა. მანო მაჭავარიანს ოცნების მთავრობის წევრებმაც დაუჭირეს მხარი, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება საბოლოოა. რა ფორმით მოხდება გასხვისება უცნობია, ისევე როგორც გაურკვეველია, ვინ იქნება მყიდველი, მაგრამ ოპოზიცია და ექსპერტები ერთ-ერთ მთავარ მყიდველად, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს ასახელებენ. ხელისუფლების ოპონენტები ქვეყნის მთავარი სტრატეგიული აქტივის გასხვისებაში კი კონკრეტულ საფრთხეებსაც ხედავენ. ჩვენი ჟურნალისტი რუსუდან ჯაბანიშვილი მუშაობდა თემაზე და ეს ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. რუსუდან, რა რისკებზე საუბრობენ ექსპერტები და ოპოზიცია? დღეს ოპოზიციაც და არასამთავრობო სექტორიც საუბრობდა იმის შესახებ, რომ თუ სახელმწიფო ნამდვილად გადაწყვეტს რკინიგზის თუნდაც მცირედი ნაწილის პრივატიზაციას, მაშინ ძალიან დიდი იქნება იმის რისკი, რომ საბოლოოდ საქართველოს სტრატეგიული ობიექტი აღმოჩნდეს რუსეთის გავლენის ქვეშ. რაც შეეხება რკინიგზის, ასე ვთქვათ, შეძენის მსურველებს, სავარაუდოდ ეს იქნება ბიძინა ივანიშვილის გარემოცვიდან. მთავარი არხის ინფორმაციით ერთ-ერთი დაინტერესებული ბიზნესმენი სავარაუდოდ არის ბანო ჩხარტიშვილი. ჩვენ მასთან გადავამოწმეთ ეს ინფორმაცია, თუმცა მან რამდენიმე სიტყვა მოგწერა ისიც იუმორით და აქედან გამომდინარე ფაქტია, რომ ბანო ჩხარტიშვილმა ჯერჯერობით ეს ინფორმაცია უარყო.
ქვეყნის დიდი აქტივის გაყიდვაზე ფინანსთა მინისტრი დღეს ეკონომიკურ ფორუმზე ალაპარაკდა. ბანო მაჭავარიანმა სცადა ხალხისთვის აეხსნა, რომ სტრატეგიული ობიექტის კერძო კომპანიისთვის გადაცემა საშიში არ არის. ჩვენ ოჯახში, ოჯახებში, ბინებში, დენი, წყალი, გაზი, ინტერნეტი. ყველა მოეწოდება კერძო კომპანიის მიერ. ამაზე სტრატეგულია ჩვენი შვილების სითბო იქნება ოჯახში თუ არა და იქნება. ამაზე სტრატეგულია აი გზემოთ ეხა რო გაივლის ვაგონი რო გაივლის იმაზე რა ქვია რკინიგზაზე. შესაბამისად არ მაგმართულებით შეიძლება ფიქრი. უფრო მეტი დამაჯერებლობისთვის ფინანსთა მინისტრმა ევროპის მაგალითი დაასახელა. განმარტა, რომ შესაძლოა ლიანდაგის სახელმწიფო საკუთრებაში დარჩეს კერძო კომპანიას კი სხვა ყველაფერი მიყიდონ. მინისტრმა დღეს თქვა, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფომ უნდა იფიქროს. არის საუკეთესო ევროკავშირის მაგალითები არის ეგრეთ წოდებული unbundling-ი, როდესაც თვითონ ლიანდაგი და ძირითადი ინფრასტრუქტურა რჩება სახელმწიფოს ხელში და გადაზიდვები, მათ შორის ტრეიდინგი და ასე შემდეგ და არის კომერციალიზებული. ამ დროს როგორც ყოველთვის ეფექტურობა მეტია ხოლმე. რკინიგზა ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი ხერხემალი იყო, თუმცა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ეს სახელმწიფო საწარმო ზარალიანი გახადეს. ამ სქემაზე კარგად ჩანს, როგორ ეცემა რკინიგზის შემოსავლები წლიდან წლამდე. რკინიგზის გაყიდვაზე ივანიშვილის მთავრობაში ერთიანი პოზიცია არ არის. ფინანსთა მინისტრი მისი გაყიდვის მომხრეა, ეკონომიკის მინისტრი კი ამბობს, რომ ჯერ ამის დრო არ დამდგარა. რკინიგზის პრივატიზებას მთავრობა არ გეგმავს, არ განიხილება მსგავსი რამ და რაზეც იყო საუბარი ფინანსთა მინისტრის მხრიდან, ეს არის ძირითადად რეფორმა, რესტრუქტურიზაცია, რომელიც აუცილებლად უნდა გატარდეს მათ შორის რკინიგზასთან მიმართებაში, იმიტომ რომ იგივე ჩვენი ასე ვთქვათ ვალდებულები, რაც ევროკავშირთან მიმართებაში გვაქვს აღებული და ევროპული მოდელი, აი მსგავსი ინფრასტრუქტურული საწარმოების და რკინიგზის ითვალისწინებს გარკვეულ რეფორმას შიგნით. დღეს რაიმე სახით საუბარი, რაიმე სახის წილობრივ მონაწილეობაზე, რამდენ წელს ყიდით, როგორ ყიდით თუ არ ყიდით, თუ ეს არის უბრალოდ ასე ვთქვათ შემოყვანა სხვადასხვა იჯარის თუ კონცესიის თუ სხვადასხვა მოდელებს არის ძალიან ადრე. ამიტომ ამ შემთხვევაში მოდი ტერმინი რკინიგზის პრივატიზაცია ამოვიღოთ იმიდან, რა ქვია, ხმარებიდან. ფინანსთა მინისტრის დღევანდელი განცხადება პოლიტიკური განხილვის მთავარი თემა გახდა. ოპოზიცია ამბობს, რომ 2013 წლიდან რკინიგზის არაფორმალური მმართველი ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაცაშვილია. კომპანიის შემოსავლების კლებასაც ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტები სწორედ ამ პერსონას უკავშირებენ. ოპოზიციას ეჭვი აქვს, რომ ივანიშვილი რკინიგზის ხელში ჩაგდებას ცდილობს და არაფორმალური მმართველობის შემდეგ ახლა ყველაზე დიდი სახელმწიფო საწარმოს ოფიციალური მფლობელიც ივანიშვილი გახდება. რკინიგზა, რომელიც არის ლიმონივით გამოწვეული, რომელიც არის ზარალიანი, რომელსაც მოგება რამდენჯერმე ჰქონდა მიზერული ან იყო წაგებაზე, რომელსაც აქვს უზარმაზარი ვალი და მისი აქტივები დასულია, მისი კაპიტალიზაცია დასულია მინიმუმამდე და სწორედ აი ასეთ ვითარებაში ვიღაცას უნდა უკვე რომ რკინიგზა ჩაიგდოს ჩალის ფასად. რკინიგზის პრივატიზაცია აუცილებელია, მაგრამ იმ ფორმით, რომ ის იყოს საერთაშორისო გამჭვირვალე და მომგებიანი საერთაშორისო კორპორაცია და არა ბიძინა ივანიშვილის ჯიბის რკინიგზა. ვინ იყიდის რკინიგზას? მთავარი არხის ინფორმაციით სტრატეგიული ობიექტის ხელში ჩაგდებას ივანიშვილის გარემოცვის რამდენიმე დაჯგუფება ცდილობს. ერთ-ერთი ვანო ჩხარტიშვილია, რომელიც დიდი ხანია ბიძინა ივანიშვილს არწმუნებს, რომ რკინიგზა გაყიდონ. ყიდულობს თუ არა რკინიგზას, დღეს ეს კითხვა მთავარმა არხმა ვანო ჩხარტიშვილს დაუსვა. პასუხი წერილობით მოგწერა და გვითხრა, რომ უკვე იყიდა და გაყიდვაც მოასწრო. საქართველოს რკინიგზას მართავს არაფორმალური ვერტიკალი, რომელიც არ იზიარებს სახელმწიფოს ინტერესებს, რომელიც ემსახურება მხოლოდ მათ პირად დაინტერესებას, რის შედეგადაც ხდება მაქსიმალურად საქართველოს რკინიგზის როგორც სახელმწიფო ორგანიზაციის ეფექტიანობის შემცირება. დღეს სამწუხაროდ რკინიგზის გადაზიდვები არის დაახლოებით 10-11 მილიონი ტონის ფარგლებში. თუ შევადარებთ 7-8 წლის წინანდელ მონაცემებს, ორჯერ, შეიძლება ცოტა მეტჯერაც არის შემცირებული. იმ პირობებში, როდესაც ამ ხელა ზარალი აქვს, ეკონომიკურად ნაკლებად მიმზიდველი იქნება ალბათ, რაც შესაბამისად იგივე პრივატიზაციის თვალსაზრისით ალბათ მაქსიმალური ფასის მიღების შესაძლებლობას გამორიცხავს. რუსეთს საქართველოს რკინიგზის მიმართ ინტერესი უკვე წლები აქვს. რუსეთის რკინიგზის სახელმწიფო კომპანიამ 2008 წელს სომხეთის რკინიგზა შეიძინა და მას სამხრეთ კავკასიური სარკინიგზო კომპანია დაარქვა. 2012 წლიდან სომხეთის რკინიგზა ცდილობს საქართველოს ხელისუფლება დაარწმუნოს, რომ მიმოსვლა აფხაზეთის გავლით აღადგინოს, რაზეც ჯერ თბილისი უარს ამბობს.
Daam წუთებში ჩვენთვის ცნობილი ხდება, რომ ინფექციურ საავადმყოფოსთან საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები არის გამოძახებული, პოლიციელები იქ ვითარების გასაკონტროლებლად არიან მისული. რამ გამოიწვია ამ გადაწყვეტილების მიღება დაზუსტებით უცნობია, თუმცა ჩვენ ველოდებით საგანგებო ბრიფინგის გამართვას მთავრობის ადმინისტრაციაში, როგორც უკვე გითხარით, ჯანდაცვის მინისტრი პრემიერთან შეხვედრის შემდეგ გააკეთებს განცხადებას, არის თუ არა საქართველოში კორონავირუსი. ლუგარის ლაბორატორიაში პასუხები 9 ნახევარზე უნდა ყოფილიყო, თუმცა ვირუსოლოგებმა საბოლოო პასუხებისთვის მაინც ცოტა მეტი დრო ითხოვეს. გამარჯობათ. ვინ გამოგიძახათ რომ მითხრათ? ანუ პრევენციის მიზეზით ვთქვათ, უბრალოდ არიქზე. თქვენი ინიციატივით მოხდით? კი ბატონო, ანუ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე პრევენციის მიზეზით ვთქვათ აქ ადგილზე. უკავშირდება თუ არა კორონავირუსს ეს ყოველთვის? არა მართლა. აბა რა საფრთხეა სხვა რომ მოხდით და არავითარი საფრთხე არ არის პრევენციის. როგორც ხედავთ, ჩვენი ჟურნალისტი ცდილობდა საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებთან გაერკვია მათი მობილიზების მიზეზი, თუმცა კონკრეტული პასუხი არ არის და ახლა ნინო სამყურაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც ცოტა ხანში ბრიფინგი უნდა გაიმართოს. ნინო, ჩვენთვის ცნობილია, რომ ვითარება გამწვავდა მას შემდეგ, რაც ეჭვები გაჩნდა ერთ-ერთი პაციენტის ანალიზებთან დაკავშირებით და მას ასე ვთქვათ, ხელმეორედ ანალიზები ჩაუტარეს. რა იცი შენ დაზუსტებით, ხომ არ გავრცელდა დამატებითი ცნობები კორონავირუსის შესახებ? დამატებითი ცნობების შესახებ ჩვენ აქ წუთი-წუთზე ველოდებით მთავრობის ადმინისტრაციაში, იქ სადაც არის ბრიფინგების ოთახი, მედიის წარმომადგენლები უკვე ვიკრიბებით და როგორც კი ყველა შეიკრიბება, აქ ჩამოვა ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე და გააკეთებს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, დაფიქსირდა თუ არა კორონავირუსის პირველი შემთხვევა ქვეყანაში და ზუსტი ინფორმაცია სწორედ ამის შემდეგ გვეცოდინება. დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ინფექციურ საავადმყოფოში ლუგარის ლაბორატორიიდან ელოდებოდნენ საბოლოო შედეგებს 14 პაციენტთან დაკავშირებით და ამ დროისთვის, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ლუგარის ლაბორატორიიდან ყველა მათგანთან დაკავშირებით საბოლოო შედეგები არის ცნობილი და ჩვენ ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე სწორედ ამის შესახებ მოგაწვდის მედიის წარმომადგენლებს ინფორმაციას. თუ რა სიტყვის უფრო ზუსტად ეკატერინე ტიკარაძე ჯერჯერობით ჩვენთვის ცნობილი არ არის, რადგანაც ეს არის საზოგადოებისათვის მაღალი ინტერესის სფეროც და არის თუ არა დაფიქსირებული ქვეყანაში კორონავირუსი და სავარაუდოდ სწორედ ამის შესახებ ჩვენ აქ რამდენიმე წუთში გავიგებთ, როგორც გითხარით, მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ინფექციური საავადმყოფო ელოდებოდა საბოლოო შედეგებს თუ რა სიტყვა ლუგარის ლაბორატორია 14 პაციენტთან დაკავშირებით და დღის ბოლოს ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორმა მარინა ეზუგბაიამ გააკეთა განცხადება, რომ 13-თან დაკავშირებით უკვე ინფორმაცია არსებობდა და არც ერთ მათგანს არ დაუდასტურდა, თუმცა საბოლოო სიტყვა, რა თქმა უნდა თქვას სწორედ ჯანდაცვის სამინისტრომ და მთავრობის ადმინისტრაციაში ეს ბრიფინგი უკვე არის ჩანიშნული. გეტყვით იმასაც, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჯანდაცვის მინისტრი კორონავირუსთან დაკავშირებით სწორედ აქ მთავრობის ადმინისტრაციაში გააკეთებს განცხადებას და განმარტებას იმასთან დაკავშირებით არის თუ არა დაფიქსირებული კორონავირუსი. ასევე უახლესი ინფორმაცია თქვენც თქვით პატა და მეც გეტყვით, რომ ინფექციურ საავადმყოფოსთან საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები არიან მისულები იმისათვის, რომ იქ სიტუაცია გაკონტროლდეს, თუმცა თუ რატომ გახდა საჭირო, რომ ისინი მისულიყვნენ, ამაზეც რა თქმა უნდა დაზუსტებული ინფორმაცია და უფრო მეც მივხვდებით და გავიგებთ მას შემდეგ, რაც ეკატერინე ტიკარაძე აქ გამოვა და ჩვენთვის განცხადებას გააკეთებს. მედიის წარმომადგენლები, რასაც ახლა მე ვხედავ და ვუყურებ, თითქმის ყველა წარმომადგენელი აქ უკვე მოსული არის, ამიტომ წუთი-წუთზე ჩვენ სწორედ ეკატერინე ტიკარაძის განცხადებას ველოდებით აქ მთავრობის ადმინისტრაციაში. დიდი მადლობა ნინო, ჩვენს რა თქმა უნდა შენთან ერთად დაველოდებით ბრიფინგის დაწყებას და მას დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს. დიახ, საბოლოო პასუხი ჯანდაცვის მინისტრმა უნდა თქვას, მე უბრალოდ მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოში სულ 28 ადამიანი იმყოფება დაკვირვების ქვეშ. საჩხერის კლინიკაში 14 პაციენტია, რომლებიც ჩინეთიდან არიან, საქართველოს მოქალაქეები ჩინეთიდან არიან ევაკუირებული და ბოქსირებულ განყოფილებაში, ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში ასევე 14 პაციენტია, ისინი საქართველოს, ჩინეთის და ირანის მოქალაქეები არიან. მაშასე ვიდრე ეკატერინე ტიკარაძე ოფიციალურ განცხადებას გააკეთებს, ჩვენ განვაგრძობთ გადაცემას. დათმობაზე არც ერთი მხარე არ მიდის, მაგრამ გაჩნდა ვერსია, რომელზეც ოპოზიცია და ხელისუფლება შესაძლოა შეთანხმდნენ. ამერიკელი დიპლომატის რეზიდენციაში გუშინ გამართული არაფორმალური შეხვედრის შემდეგ პოლიტიკური ლიდერები 40%-იან ბარიერზე საუბრობენ. პარტია, რომელიც ამ ზღვარს გადალახავს და აკომპლექტეს მთავრობას, ეს ჩანაწერი ახალ კანონში უნდა გაჩნდეს, თუმცა საბოლოო თანხმობა ყველა მხრიდან ჯერ არ არსებობს. გაგრძელდება თუ არა კონსულტაციები უცნობია, მაგრამ უცხოელი დიპლომატები ქართულ პოლიტიკოსებს ახსენებენ, რომ დრო
კონსენსუსისთვის სულ უფრო ცოტა დრო რჩება. ოცნებიდან არჩილ თალაკვაძე და ირაკლი კობახიძე, ოპოზიციიდან გრიგოლ ვაშაძე, თინათინ ბოკუჩავა, გიგა ბოკერია, დავით უსუფაშვილი, ნინო ბურჯანაძე, ირმა ინაშვილი, თამარ ჩუგოშვილი და მარიამ ჯაში. შუამავლები ამერიკის ელჩის მოადგილე, ევროკავშირის ელჩი და გერმანიის ელჩი. ასეთი რეალობა იყო გუშინ საღამოს ამერიკის დიპლომატის რეზიდენციაში. ოპოზიცია და ხელისუფლება, რომლებმაც ერთმანეთთან მოლაპარაკებები შეწყვიტეს, არაფორმალურ გარემოში ერთმანეთის პირისპირ აღმოჩნდნენ. კამერების წინ არ უთქვამთ, თუმცა მთავარ არხს სანდოწყარო უყვება, რომ დაპირისპირებულმა მხარეებმა ერთმანეთთან საარჩევნო სისტემაზე ილაპარაკეს. ოპოზიციამ თქვა, რომ დათმობაზე არ მიდის, მაგრამ დიპლომატებმა ორივე მხარეს უთხრეს, რომ ეს რეალობა ვერ შენარჩუნდება და კომპრომისია საჭირო. ძალიან კონკრეტული გზავნილებით ჩამოდიან ივანიშვილთან და ამ შემთხვევაში ბუნებრივია ყობახიძე, თალაკვაძე თუ ნებისმიერი სხვა ქართული ოცნების წარმომადგენელი მთავარი როლი არის ის, რომ იყოს სწორი მესინჯერი, ანუ გზავნილი სწორად მიაწოდოს ბიძინა ივანიშვილს იმისთვის, რომ ის წამოვიდეს იმ ძალიან საჭირო დათმობაზე, რომელსაც ჩვენ აღვიქვავთ საჭიროდ ქვეყნისთვის, მაგრამ მან უნდა აღიქვას საჭიროდ საკუთარი უსაფრთხოებისთვის და იმისთვის, რომ არ დაასრულოს, როგორც ასრულებენ სხვა ოლიგარქები, მაგალითად პლახატნიკი, იანუკოვიჩი და სხვა. სანდოწყარო გვიყვება, რომ შეწყვეტილი მოლაპარაკებების ფონზე დიპლომატიური კორპუსი შეეცდება ოპოზიციის ლიდერები და ქართული ოცნება არაფორმალურ გარემოში კიდევ ერთხელ შეახვედროს. საუბრის დროს გაჩნდა ვერსია 40%-იანი დათქმა, ანუ თუ პარტია არჩევნებზე 40%-ს მიიღებს, ის მთავრობის დაკომპლექტებას შეძლებს. რომელიმე პირველ ადგილზე გასულ პარტიას თუ უნდა რომ კონდეს შანსი, გარანტია კი არა, შანსი უმრავლესობის შექმნის, მინიმუმ უნდა იყოს 40 არსებითად აცდენილი, ხო? და არა მესამედის ან ნაკლების ხალხის კონდა. აქ ოცნება და გერალაბარგი ისინი ვერ მოიგებენ ერთ-ერთ არჩევნებს. ნებისმიერ პარტიაზე ლაპარაკი და ეს არის დაპირება, რაც გაიცა საზოგადოების მიმართ. მეორე ნაწილი ნებისმიერი შეთანხმების ნორმალიზაციის არის პოლიტიკური დევნა. ანუ მისი შეწყვეტა პოლიტპატიმრობის გათავისუფლება. ეს არის პაკეტში. 40% რა თქმა უნდა იყო ნახსენები, იმიტომ რომ ეს ვთქვათ ის წინადადება, რომელიც ჩვენ თავის დროზე დიპლომატებსაც გავაცანით, ჩემის აზრით ხელისუფლებაც ხვდება, რომ ეს არის გონივრული ვარიანტი, ვინაიდან გამორიცხავს კრიზისების შესაძლებლობას, ხშირი კრიზისების შესაძლებლობას და გუნდს, რომელსაც ექნება 40%-იანი მხარდაჭერა მოსახლეობის აძლევს საშუალებას, რომ მთავრობა დააკომპლექტოს. აპირებს თუ არა მთავრობა რაიმეს დათმობას. ამაზე დღეს უმრავლესობის წევრები არ საუბრობდნენ. ამბობდნენ მხოლოდ იმას, რომ გუნდში 40%-იან ბარიერზე არ უმსჯელიათ, მაგრამ საწინააღმდეგო არაფერი აქვთ, რადგან დარწმუნებულები არიან, რომ საპარლამენტო არჩევნებზე ოცნება გაცილებით მეც მიიღებს და მთავრობის ფორმირება არ გაუჭირდება. ოპოზიციისგან დათმობას კი ისევ აკეთელოდებიან. სამწუხაროდ ოპოზიციის ქმედებები და პოზიციის გამო, რაც აქვს დღეს დაჭერილი გვიწევს ერთ ადგილზე ერთი ადგილის ტკეპნა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ცოტა დრო დარჩა გადაწყვეტილების მიღებამდე, მით უფრო აიღებენ ისინი პასუხისმგებლობას, მაინც ვიტოვებთ ამის იმედს და დიალოგში შემოვლენ, რომელიც დიალოგიც იქნება საბოლოოდ განსაზღვრელი საარჩევნო სისტემით, როგორც ჩავატარებთ 2020-ში ჩვენ არჩევნებს. ჩვენ გეგმავთ, რომ ავიღოთ 50-ს მიახლოებული, უფრო მეტი, 60-ისგან გადახრილი და არა ის, რომ თქვათ არის ბოლოდი 40-ზე ნაკლებს ავიღებ. ისე რომ ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის საკითხი, რაზეც შეიძლება რომ უთანხმოება მუდმივ, ასე ვთქვათ, კონფლიქტში გადაიზარდოს. 40% მე მგონი ნორმალური პროცენტია, თუმცა მგონია, რომ მართველი გუნდი მიიღებს გაცილებით მეც და აქედან გამომდინარე არ არის პრობლემური საკითხი. არაფორმალური შეხვედრიდან გამოსული ოპოზიციონერები ყვებოდნენ, რომ დარჩათ შთაბეჭდილება, რომ უმრავლესობიდან დემარშის წასულები ივანიშვილს საკონსტიტუციო ცვლილებების გატანაში არ დაეხმარებიან. ამის შესახებ მარიამ ჯაშუს კითხეთ, რომელიც შეხვედრის მონაწილე იყო, თქვა, რომ დამოუკიდებელი დეპუტატების ფრაქცია მხოლოდ იმ ვარიანტს დაუჭერს მხარს, რომელზეც ფართო კონსენსუსი იქნება. ჩვენ მხარს დავუჭერთ საკონსტიტუციო ცვლილებას, თუ კი იქნება ფართო პოლიტიკური კონსენსუსი. ფართო პოლიტიკურ კონსენსუსად ვერ ჩაითვლება მხოლოდ ქართული ოცნებიდან გასული დეპუტატების მხარდაჭერა. მოლაპარაკებების დასრულებამდე რომ ცოტა დრო რჩება, ამაზე მხარეებს დღეს ევროკავშირის ელჩმა ცხიად მიანიშნა. კარლ ჰარცელი ამბობს, რომ დრო ცოტაა დარჩენილი და გადაწყვეტილებები დიალოგში ჩართულმა მხარეებმა დროულად უნდა მიიღონ.
მომდევნო შეხვედრის თარიღი ჯერჯერობით არ არის შეთანხმებული, თუმცა ამის შესაძლებლობა არსებობს. Როგორც მოგეხსენებათ, როგორც მე, ასევე სხვა შუამავლებიც მუშაობთ, რომ გამოსავალი ვიპოვოთ. Როგორც ადრე აღვნიშნე, შესაძლებლობების ფანჯარა ნელ-ნელა იხურება. იმედი მაქვს, რომ სასრუელი შედეგების მიღწევა მოხდება. გუშინდელ შეხვედრაზე, რომელსაც დიალოგის ფორმატი არ ჰქონდა, მხარეებმა მნიშვნელოვან თემებზე ისაუბრეს. არ მსურს დეტალებში ჩაღრმავება, რადგან ნდობა დიალოგისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დათმობაზე არც ერთი მხარე არ მედის. თუ ხელისუფლება და ოპოზიცია ვერც ერთ ვარიანტზე ვერ შეთანხმდება, მაშინ საკონსტიტუციო ცვლილებები პროპორციულ სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით ვეღარ მოესწრება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ არჩევნები 2020 წლის შემოდგომაზე შერეული საარჩევნო სისტემით ჩატარდება. და ჩვენი ჟურნალისტი მთავრობის ადმინისტრაციიდან გვატყობინებს, რომ პრემიერ გახარიასთან შეხვედრაზე მხოლოდ ჯანდაცვის მინისტრი არ იმყოფება. მთავრობის ადმინისტრაციაში საგანგებო თათბირი მიმდინარეობს. პრემიერთან მისულები არიან მინისტრები თითქმის სრული შემადგენლობით. ისინი ამ წუთებში უკვე ტოვებენ მთავრობის ადმინისტრაციას საგანგებო შეხვედრა სავარაუდოდ უკვე დასრულებულია. ჩვენ წუთი-წუთზე ველოდებით ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის საგანგებო განცხადებას, მან უნდა დაადასტუროს ან უარყოს საქართველოში კორონავირუსის არსებობა. მინისტრის ჩართვა ამ თემაში გამოწვეულია იმით, რომ ერთ-ერთ პაციენტთან დაკავშირებით, მისი ანალიზების პასუხებთან დაკავშირებით გაჩნდა კითხვის ნიშნები, რამდენიცაც ჩვენთვის არის ცნობილი. ერთ-ერთ სავარაუდოდ ირანის მოქალაქესთან დაკავშირებით გაჩნდა ეს კითხვის ნიშნები და საჭირო გახდა მისი ანალიზების გამეორება. თქვენ ხედავთ, რომ ახლა თავდაცვის და შინაგან საქმეთა მინისტრებიც გამოვიდნენ მთავრობის ადმინისტრაციის შენობიდან, მათ დატოვეს უკვე ეს შეხვედრა, სავარაუდოდ შეხვედრა პრემიერთან უკვე დასრულდა და ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე იმედია, რომ სულ რამდენიმე წუთში გააკეთებს უკვე სპეციალურ განცხადებას კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით და ჩვენ საბოლოოდ გვეცოდინება მეორადი ანალიზის პასუხი. საბოლოოდ შევძლებთ გავიგოთ იმას, დაფიქსირდა თუ არა საქართველოში პირველად კორონავირუსი და ვის აქვს, რომელი ქვეყნის მოქალაქეს აქვს ეს ვირუსი. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ლია გიგაურ შერიგების სახელმწიფო მინისტრის მოადგილეს. როგორც ჩანს, საგანგებო ვითარება გამოცხადებული მხოლოდ მთავრობის ადმინისტრაციაში არ არის. ჩვენ ცოტა ხნის წინ ჩვენმა ჟურნალისტმა მოგვაწოდა კადრები კლინიკიდან, ინფექციური საავადმყოფოდან, სადაც საპატრულო პოლიციის მობილიზება შეიმჩნევა. ეს არის პირდაპირი, ჩვენ ამ კადრებს პირდაპირი ეთერის რეჟიმში ვიღებთ. თქვენ ახლა ხედავთ თუ რა ხდება ინფექციურ საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ბოქსირებულ განყოფილებაში ამ დრომდე რჩება 14 პაციენტი არიან ირანის, საქართველოს და ჩინეთის მოქალაქეები. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ თუ რა განმარტება გააკეთა საპატრულო პოლიციის წარმომადგენელმა, იყო თუ არა გამოძახება და რატომ იმყოფება ტერიტორიაზე. ვინ გამოგიძახათ რომ მითხრათ? ანუ პრევენციის მიზნით ვთქვათ, უბრალოდ ადგილზე. თქვენი ინიციატივით მოხდით? კი ბატონო, ანუ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე პრევენციის მიზნით ვთქვათ აქ ადგილზე. უკავშირდება თუ არა კორონავირუსს ეს ყოველთვის? არა მართლა. აბა რა საფრთხეა სხვა რომ მოხვედით და არავითარი საფრთხე არ არის, პრევენციის მიზნით ხდება ხოლმე ეს მობილიზება აქ. მხოლოდ და მხოლოდ პრევენციის მიზნით. სხვა დანიშნულება არაფერი არ არის. როგორც ხედავთ, სრული მობილიზებაა გამოცხადებული. ჩვენ წუთი-წუთზე ველოდებით ჯანდაცვის მინისტრის განცხადებას, მთავრობის ადმინისტრაციას, რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ და შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში საგანგებო განცხადებას, მას შემდეგ, რაც დასრულდება ჯანდაცვის მინისტრის შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან. კი ბატონო, და პატრულის მობილიზება ინფექციურ საავადმყოფოში სავარაუდოდ უკავშირდება ერთ-ერთ უცნაურ ფაქტს, რომლის კადრებით ჩვენ გაჩვენეთ პირდაპირ ეთერში, როდესაც ერთ-ერთი დაავადებული მამაკაცი ჟურნალისტებთან კომენტარს აკეთებდა საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და სწორედ ამ მომენტში ორმა მედიკოსმა ის პრაქტიკულად ძალის გამოყენებით დააბრუნა კლინიკაში და კადრებში ისმის კიდევაც, როდესაც ერთ-ერთი მედიკოსი ქალბატონი ამბობს, რომ ვერ არის კარგად. გაიგეთ თქვენ ეს კომენტარი, რა თქმა უნდა. ამან რა თქმა უნდა გააჩინა უფრო მეტად გააძლიერა ეჭვები იმის შესახებ, რომ არ არის გამორიცხული კორონავირუსი უკვე დაფიქსირებული იყოს საქართველოში, თუმცა ამის შესახებ ჩვენ უფრო ზუსტად გავიგებთ რამდენიმე წუთში, როდესაც ეკატერინე ტიკარაძე მთავრობის ადმინისტრაციაში გააკეთებს პირველ ოფიციალურ განმარტებას ამ თემაზე. ამ განმარტებას ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ და კვლავ უბრუნდებით ახლა ინფექციურ საავადმყოფოს, სადაც როგორც ხედავთ მივიდა სასტრაფო დახმარების კიდევ ერთი ბრიგადა სპეციალურად აღჭურვილი მედიკოსების ხედან სასტრაფო დახმარების მანქანაში და შესაძლოა მათ შეყავთ კიდევ ერთი პაციენტი ინფექციური საავადმყოფოს
ბოქსირებულ განყოფილებაში ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვნახავთ რატომ არის სასწრაფო ბრიგადა მისული ინფექციურში. პატრულის თხოვს ტერიტორიის გათავისუფლებას, იქ თქომ ავტომობილებს. Აშკარად განსაკუთრებული ზომებია ახლა ინფექციურ საავადმყოფოს ტერიტორიაზე. ესეთი რამ ბოლო პერიოდში ინფექციურში, რა ვიცი, მე არ მახსოვს, რომ ყოფილიყოს მედიკოსების და პოლიციის ასეთი მობილიზება. ვნახოთ, გადმოიყვანენ ახალ პაციენტს სასწრაფო დახმარების ბრიგადიდან თუ რა მოხდება. ავტომობილი ახლა ბოქსირებულ განყოფილებას უახლოვდება. სავარაუდოდ შიგნით კიდევ ერთი პაციენტი იმყოფება. კი, ადამიანები ჩანან, ახლა ფანჯრის მიღმა ჩანდნენ ადამიანები. თუ არ ვცდები, ერთზე მეტი ადამიანი უნდა იყოს სასწრაფო დახმარების ავტომობილში. სრული მზადყოფნა გამოცხადებული მთავრობის ადმინისტრაციაში მედიის წარმომადგენლები უკვე გააფრთხილეს, რომ სულ მალე ჯანდაცვის მინისტრი უკვე ჩამოვა ოფიციალური განცხადების გასაკეთებლად. თქვენ ახლა პარალელურად ხედავთ თუ რა ხდება ინფექციურ საავადმყოფოში, სადაც სავარაუდოდ კიდევ ერთი პაციენტი, სულ მცირე ერთი პაციენტი მიიყვანეს, სპეციალური ეკიპირებით მედიკოსები ახლა გადმოდიან სასწრაფო მანქანიდან, თუმცა კომენტარს არ აკეთებენ. ჩვენ სულ ცოტა ხანში ვნახავთ შეიყვანეს თუ არა კლინიკაში კიდევ ახალი ინფიცირებულები და გავიგებთ რა პასუხია ლუგარის ლაბორატორიიდან დაფიქსირდა თუ არა საქართველოში კორონავირუსი. 14 პაციენტის ლაბორატორიული კვლევა ჩატარდა, როგორც პაატამ ცოტა ხნის წინ გითხრათ, ერთ პაციენტთან დაკავშირებით გაჩნდა გარკვეული ეჭვით კითხვის ნიშნები და აუცილებელი გახდა კიდევ ერთი ლაბორატორიული კვლევის ჩატარება. სწორედ ამისგან იყო გამოწვეული რამდენჯერმე გადადებული ბრიფინგი, პასუხი უნდა ყოფილიყო 9-ის ნახევარზე, თუმცა ინფექციური საავადმყოფოს ექიმმა განაცხადა, რომ ლაბორატორიას კიდევ ჭირდება დრო და ახლა უკვე ჯანდაცვის მინისტრი ემზადება ოფიციალური განცხადების გასაკეთებლად, თუმცა საკმაოდ დიდი დრო გავიდა მას შემდეგ, რაც ის შევიდა პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე. ბევრი ფაქტორი მიუთითებს იმაზე, რომ შესაძლოა კორონავირუსი იყოს დაფიქსირებული. მოდი გავიხსენოთ დღევანდელი დღის ქრონოლოგია. დაახლოებით 2 საათისთვის იყო ცნობა, რომ არც ერთ პაციენტს კორონავირუსი არ აღმოაჩნდა. შემდეგ იყო ინფორმაცია, რომ ჯანდაცვის სამინისტროში საგანგებო ბრიფინგი დაინიშნა, რომელიც ცოტა ხანში გააუქმეს და მედიკოსებმა კლინიკაში, სადაც მე მედიკოსებმა ითხოვეს დამატებითი დრო განმეორებითი კვლევების პასუხების მოლოდინში. შემდეგ გაირკვა, რომ ჯანდაცვის მინისტრი საგანგებო შეხვედრაზე გაემართა პრემიერ-მინისტრთან და იქ პრაქტიკულად მთელმა მთავრობამ მოიყარა აუცილებლად, რომ მთელმა მთავრობამ მოიყარა თავი. ჩვენ ნახეთ თავდაცვის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, ან სრული შემადგენლობით საგანგებო შეხვედრა იყო ეს ყველაფერი ნამდვილად. შემდეგ საპატრულო პოლიციამ პრაქტიკულად პერიმეტრი გაამაგრა ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების გარშემო და ახლა ხედავთ, რომ კიდევ ერთი სპეციალური მანქანა მივიდა და სავარაუდოდ ახალი პაციენტები შეყავთ. საინტერესოა ვინ არიან ისინი. და აქვე არ დაგვაუწყდეს, რომ კიდევ 14 საქართველოს მოქალაქე, როგორც ჩვენ უკვე თქვიდიანა, იმყოფება საჩხერეში, საავადმყოფოს სასტუმროში. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ევაკუირებული იყვნენ ჩინეთიდან რამდენიმე დღის წინ საგანგებო ავიარეისით. ხო, ჩვენც ახლა ცნობილი ხდება, რომ ჯანდაცვის მინისტრი ჯერ კიდევ აგრძელებს შეხვედრას პრემიერ-მინისტრთან, ასე რომ განცხადების გაკეთება სავარაუდოდ ცოტა ხნით კიდევ დაგვიანდება და მანამდე ჩვენ გავაგრძელებთ გამოშვებას და მინისტრს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, როგორც კი ის ტრიბუნასთან გამოჩნდება. მაშასე დღის სხვა თემები წინანდალში ადგილობრივი მოსახლეობა გაოგნებულია სექსუალურმა მოძალადემ ციხე ორთვიანი პატიმრობის შემდეგ დატოვა. ძალადობის მსხვერპლი უსინათლო ქალი შურისძიების შიშით ახლა ყოველდღიური საფრთხის ქვეშ ცხოვრობს. სოფელში ყველა ღიად ამბობს, რომ ზაზა მარტიაშვილმა მძიმე დანაშაულის მცდელობის მიუხედავად ციხეს თავი გავლენიანი მფარველების დახმარებით დააღწია. სასამართლომ მარტიაშვილი გირაოს სანაცვლოდ ისე გაათავისუფლა, რომ დაზარალებული საქმის კურსშიც კი არ ჩაუყენებია. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა
ქეთა ციცქიშვილი არ ყვევდა ხმაურიანი საქმის დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ქეთა, რა არგუმენტებით გაათავისუფლეს ბრალდებული გირაოს სანაცვლოდ? არავინ იცის რის საფუძველზე გაათავისუფლეს გირაოს სანაცვლოდ სასამართლო დარბაზიდან სავარაუდო მოძალადე ნანაელის ბარაშულმა რამდენიმე დღის შემდეგ გაიგო, რომ საერთოდ სასამართლო ჩატარდა და მასზე მოძალადე პირი ისევ თავისუფალია. წინანდალში აქვთ ეჭვი და იციან, რომ ზაზა მატიაშვილის ძმა, როგორც თავად ამბობს, კახა კალაძის დაცვის წევრია და ეჭობენ, რომ სწორედ გავლენიანი პოლიტიკოსის მფარველობის გამო და მისი ჩარევის შემდეგ გაათავისუფლეს მოძალადე ციხიდან. ვერც გავედი, ამ მდგომარეობაში გავჩერდი, რომ ამან აქედან შემოყოფილში და აქ მიმახედქა. 58 წლის უსინათლო ქალი შველას ითხოვს. სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ღამეს შიშით ათევს, რადგან მოძალადე ორთვიანი პატიმრობის შემდეგ გავლენიანი მფარველების ჩარევით გირაოთი გამოუშვეს და ნებისმიერ დროს შეიძლება ქალზე შური იძიოს. ნანაელის ბარაშვილი ამტკიცებს, რომ მისი მეზობელი ზაზა მატიაშვილი ღამით ღობეზე გადაძვრა. სახლის კართან ჩასაფრება მოუწყო და როდესაც გარეთ გამოვიდა, თავს დაესხა. უსინათლო ქალისთვის მომხდარის გახსენება ახლაც რთულია. დღემდე ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ იმყოფება. ყელში მიჭერდა ერთ ხელს და მეორე ხელით თავს მარტყმევინებდა ერთი რამდენჯერმე მიმარტყმევინა რომ ყვიროდი ხამპირზე მაფარებდა ხელს. სექსი მინდაო. და მე არ ვიცი საიდან მომივიდა ეს აზრები რომ შვილი არ აყავს, ცოლი არ აყავს, ვინახარ ახარ შიცი მაქვს, ჰეპატიტი მაქვს, არ გინდა ჩემთან ურთიერთობა. უსინათლო ქალმა დააფიქსირა, რომ მოძალადეს ხელებზე თაბაშირი ჰქონდა. ზუსტად მიხვდა, რომ მასზე სექსუალურ ძალადობას მისივე მეზობელი 48 წლის ზაზა მატიაშვილი ცდილობდა. მისი სახლიდან გასვლის შემდეგ მსხვერპლის საკუჭნაოში ჩაიკეტა და ახლობლებს საშველად დაურეკა. ესაცოდავი პადვარში ყოფილა, ის ტელეფონი იქიდან გვიხვემძღვანებდა უსინათლო ქალბატონი გველაპარაკებოდა, იქიდან გვატყობინებდა ყველას რომ მიშველეთ. დამნაშავე, როდესაც გავიდა, მაგ დროს კარები ჩაკეტა და ეს ვიფიქრეო რომ პადვალში ჩავიკეტოო, რომ არ გაიგოს, არ შემომინგრიოს კარებიო. ადგილზე მისულმა პოლიციამ დამნაშავის იდენტიფიცირება ხელებზე თაბაშირის გამო მალევე მოახერხა და იმ ღამესვე ზაზა მატიაშვილი ძალადობის ბრალდებით დააკავეს. სასამართლომ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. 2 თვის შემდეგ კი ისე რომ დაზარალებულ ოჯახს არ შეატყობინეს, 5000 ლარიანი გირაოთი გაათავისუფლეს. სოფელ წინანდალში იციან, რომ ბრალდებულს მფარველობენ. იქაც დაუკვეხია მილიციაში, გამოვიდა ინფორმაცია, რომ ჩემი ძმა კალაძის დაცვაშია და ეგენი მე ვერაფერს ვერ მიზამენ, ამბობენ რომ მფარველობსო. თავისი ძმაო და გაანთავისუფლებელო. სოფელ წინანდალში მოსახლეობა შოკშია. ამბობენ, რომ მატიაშვილის მხრიდან ეს ძალადობის პირველი შემთხვევა არ არის და სექსუალური შევიწროების მსხვერპლი მისგან სხვა ქალებიც ყოფილან. ხალხი შეშინებულია. თავისუფლებაზე მყოფმა მოძალადემ შესაძლოა ნანაელის ბარაშვილს შურისძიების მიზნით ისევ მიაკითხოს. არ შემიძლია ეხლაც საუბარი, იმდენად ვიყავი აღშფოთებული და განერმლებული. ასეთი ხასიათის სექსუალური ძალადობის ფაქტები კიდე სხვა დროსაც ქონდა მეზობლების თუ სოფლელების მისამართი? კი, ქონია, გამიგია. შოკში ვართ მთელი სოფელი. არის კიდევ თქვათ მსგავსი ტიპის საშიშროება, რომ სხვა ოჯახებში არ არის გამორიცხული. ძალადობის მუხლით ბრალდებული ზაზა მატიაშვილი ახლა თავისუფალია. არავინ იცის სად არის. მისი სახლი დაკეტილია და ოჯახის წევრები 25 დეკემბრის შემდეგ წინანდალში აღარ გამოჩენილან. უმძიმეს პირობებში და უკიდურეს გაჭირობაში მცხოვრები 58 წლის მამაკაცი სიცივისგან გაიყინა. ჯუმბერ-ჩხაიძემ სიცოცხლის უკანასკნელი წუთები სახელმწიფოსგან დახმარების მოლოდინში ნესტიან ჩამონგრეულ კედლებში გაატარა. წყალტუბოში სასტუმრო გეოლოგში პატარა ოთახში მცხოვრები მამაკაცი მეზობლებმა ღამის 4 საათზე გარდაცვლილი იპოვეს. ნესტიანი კედლები, დანგრეული სახლი, უმძიმესი საცხოვრებელი პირობები. ასე გამოიყურება ის საერთო საცხოვრებელი წყალტუბოში, სადაც 58 წლის ჯუმბერ-ჩხაიძე სიცივისგან გაიყინა. 60 წელს მიტანებული მამაკაცი მეზობლებმა დილის 4 საათზე გარდაცვლილი იპოვეს. ბრძანდით და ნახეთ რა პირობებში ცხოვრობდა, დაინახავთ თვითონ. დაინახავთ რა პირობებში ცხოვრობდა, აგერ აფარებულია ესენი. აი, ნესტია ისო.
ნესტი დანესტიანებული დაავადდა ხალხი. შევოდა გათბობაც არა ბიჭო, რამე არა, შეშაც არ ქონდა რამე, რომ ისე რა ვიცი აბა. სანატორიუმ გეოლოგში 58 წლის მამაკაცს ერთი საცხოვრებელი ოთახი ჰქონდა, სადაც არც გათბობა იყო და არც სველი წერტილი. მისი ფართი იმდენად პატარა იყო, რომ გარდაცვლილის ცხედარი იმავე სანატორიუმში მცხოვრები ძმის სახლში გადაასვენეს. ძალიან ცუდ პირობებში ცხოვრობდა. გათბობის გარეშე იყო მთელი ზამთარი. რა ერთი ქუხნა გვაქვს და იქანი პატარა საჭმელს თუ გავაკეთებდი და იმაზე გეითბობდა ხელს და მე გადიოდა თავის ოთახში, გაყინულ ოთახში ეძინა. ყველა ერთ და იგივე პირობებში ვართ. არ არის მეტნაკლებად და გამორჩეული ის კარგ პირობებში იყო და ჩვენ ცუდ პირობებში დაუშვათ. ყველა ერთნაირ პირობებში ვცხოვრობ და დანესტიანებულია ყველაფერი, ჭაობითაა სავსე პირველი მეორე სართული, ვიყინებით ხალხი. იგივე მდგომარეობაში იყო მაგ მიცვალებულიც, გაჭირებული ახალგაზრდა კაცი, გაიყინა. გაყინული ჯუმბერჩხეიძე ნორმალურ საცხოვრებელ პირობებზე ოცნებობდა. ხელისუფლება დაპირდა, რომ ახალ სახლს მისცემდნენ, თუმცა უშედეგოდ. ცხოვრებას ჯუმბერჩხეიძე იმ შენობაში განაგრძობდა, რომლის საძირკველში წყალი დგას და კედლებზე ობი და სოკოა. ელემენტარული გაზი არ ქონდა, არც წყალი, არც დენი, შიმშილობა, გაყინულ ოთახში. აი ასეთ პირობებში, ასეთ კედლების ფონზე ცხოვრობდა ადამიანი და ოცნებობდა, რომ ცოტა ნორმალურ პირობებში ყოფილიყო ოდესმე ღირსებოდა ბინა და ვერ მოესწრო ამას. თავის სიცოცხლეში ვერ შეუსრულდა ის ოცნება და ახალგაზრდა კაცი გარდაიცვალა 21 საუკუნეში სიცივეში და შიმშილში. სამხარეულის ექსპერტიზის დასკვნით სანატორიუმი გეოლოგი ინგრევადია და იქ ადამიანების ცხოვრება საერთოდ არ შეიძლება. დევნილები დახმარებას ითხოვენ იმისთვის, რომ ასეთი ტრაგიკული შემთხვევები კიდევ არ განმეორდეს. ამოვიღეთ ტონობით წყალი, მაგრამ მეორე მესამე დღეს ისე ვივსება. ქვემოთ როგორც მდინარე ეგრე გაედინება და აი სამხარეულის ექსპერტიზის დასკვნით პირდაპირ სადაც წერია სიტყვა სიტყვით, რომ საცხოვრებლად უვარგისია. და არა ის რომ იძახიან რომ უნდა ეწეროს ნგრევადია. ნგრევადი თუ არის, მაშინ საერთოდ ადამიანი არ იქნება შიგნი. საცხოვრებლად უვარგისია, ანტისანიტარია და წერია იქ მერე ჩამოთვლილია ყველაფერი განსაზღვრული, რატომ რისთვის რანაირად. ვითხოვთ გასახლებას. საღამოს რო დავიძინებთ შვილობებო, როდის გევიქცეთ, აქნარ რო დაგენგრევა კედლები. ძალიან ცუდი პირობებია, ბავშვები და ბებრები კიდე მარეს დღეში ვართ. მოგვაქციონ ყურადღება, ხალხი ვართ, ჩვენ ტოლილები ვართ, ადამიანები არა ვართ. თვარა ერთი ბუნკერი მზად აგვაქვს მაგენისთვის. თავრობისთვის მოვიდეს აქ და ჩვენ ვიცით რა უნდა გავუკეთოთ მაგას. წალტუბოში დღეს სასტუმრო გეოლოგში მცხოვრებმა დევნილებმა აქცია მოაწყვეს. გარდაცვლილი ჯუმბერჩხეიძის მეზობლები იმ შენებარე კორპუსთან შეიკრიბნენ, რაც მათთვის საცხოვრებელი ფართები უნდა გამოიყოთ. თუმცა როგორც გაირკვა, მათ დაკმაყოფილებას ხელისუფლება ამ დრომდე არ აპირებს. მსჯავრდებული დეკანოზის საქმე სასამართლოში ბრუნდება. ხვალიდან მოსამართლე მამა გიორგი მამალაძის სასჯელის გადავადებაზე დაიწყებს მსჯელობას. ბოლო ერთი წელია ციანდის სკანდალურ საქმეზე გასამართლებული სასულიერო პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა. მამალაძეს პარალიზებული აქვს კიდურები, ის დამოუკიდებლად ვერ ახერხებს გადაადგილებას და არაერთი სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით დასტურდება, რომ იმ შემთხვევაში თუ დეკანოზი ვერ მიიღებს კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას, საფრთხის წინაშე უკვე მისი სიცოცხლე დადგება. უფლებადამცველები ამტკიცებენ, რომ სამართლიანი სასამართლოს პირობებში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება სასჯელის გადავადებაა. პატიმარ მღვდელს გლდანის ციხის საავადმყოფოდან სასამართლო დარბაზში ხვალ საკაცით მიიყვანენ. დაკავებიდან 3 წლის თავზე მამა გიორგი მამალაძის სასამართლო პროცესები თავიდან იწყება. ამჯერად მოსამართლე ლილი მსხილაძემ უნდა გადაწყვიტოს უმძიმეს მდგომარეობაში მყოფ სასულიერო პირს, ისევ ციხეში დატოვებს თუ სასჯელს გადაუადებს. მღვდლის ადვოკატები ითხოვენ სასამართლო დეკანოზი პატიმრობიდან გაათავისუფლოს. ის მკურნალობას გარეთ გააგრძელებს გამოჯამრთელების შემდეგ კი ისევ ციხეში დაბრუნდება და სასჯელს მოიხდის. ჩემი ძმის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის რთულად, პარალიზებული არის და პარალიზებული ხელფეხი აქვს ჯანმრთელ ხელფეხთან შედარებით რამოდენიმე სანტიმეტრით დაწვრილებული. გამომდინარე იქედან თუ რა მძიმე მდგომარეობაში არის ჩემი ძმა, დიდი იმედი მაქვს, რომ ამჯერად საქალაქო სასამართლო მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას და 3 წლის უკანდელ, ასე რომ ვთქვათ, ცოდვას ჩემი ძმის წინააღმდეგ გამოისწრდეს იმით, რომ მოგვეცემა ჩემი ძმის მკურნალობის შესაძლებლობა.
მღვდლის მდგომარეობა მძიმეა, სამედიცინო ექსპერტიზამ დაასკვნა, რომ მას ფსიქიკური პრობლემები აქვს. უჭირს გადაადგილება, პარალიზებული აქვს მარჯვენა ხელფეხი. დეკანოს უკვე აღენიშნება ატროფიის ნიშნები. იურისტები ამბობენ, რომ ყველა მტკიცებულება აქვთ იმისთვის, რომ პატიმრობა სასამართლომ მამა გიორგი მამალაძეს გადაუვადოს. მაქსიმალურად შევეცადეთ წარგვადგინა ყველა ის მტკიცებულება, რომელიც ამტკიცებს გიორგი მამალაძის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობას და იმ ფაქტს, რომ მისი ამგვარი მდგომარეობის მკურნალობა და გაუმჯობესება საჭიროების დაწესებულებაში არის შეუძლებელი. მოსამართლე დაკითხვაზე იმ დამოუკიდებელ ექსპერტთა ჯგუფის წევრებს გამოიძახებს, ვინც რამდენიმე კვირის განმავლობაში ციხის საავადმყოფოში პატიმარი მღვდლის მდგომარეობას სწავლობდა. სწორედ მათ დადეს დასკვნა, რომ სასულიერო პირს გისოსებს მიღმა, გამოჯამრთელების შანსიც კი არ აქვს. ჩვენების მისაცემად მზად არის მარიამ ჯიშკარიანი, რომელიც ამტკიცებს, რომ ციხეში მღვდლის სასჯელს ბოლომდე ვერ მოიხდის და შესაძლოა ყოველი შემდეგი თვე საკანში მისთვის სავალალო იყოს. ის ისედაც ინვალიდიზირებული გახლავთ. ერთი წელია პრაქტიკულად უშედეგოდ მიმდინარეობს მკურნალობა არაადეკვატურ, სრულად არაადეკვატურ პირობებში და შესაბამისად თუ კი არ მოხდება ადეკვატური მკურნალობა და გადავადება, ვინაიდან არ არის შესაძლებელი სასჯელ ახსოვების დაწესებულებებში მისი ადეკვატური მკურნალობა, შემდგომში შესაძლებელია ისეთი ინვალიდიზაცია გამოიწვიოს, რომელიც მკურნალობას აღარ დაექვემდებარება. სასულიერო პირები დღეს ამტკიცებდნენ, რომ სასჯელის გადავადებასთან დაკავშირებით მათ მეტის გაკეთება არ შეუძლიათ. სამღვდელოება დღეს აცხადებდა, რომ საპატრიარქომ მისი პოზიცია მაშინ დააფიქსირა, როდესაც პრეზიდენტს დეკანოზის შეწყალების მოთხოვნით მიმართა. ექსპერტიზის დასკვნა გადაწყვეტს რამდენად გვინდა ვაცნობოთ, სულ რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ ინფორმაცია ლუგარის ლაბორატორიიდან, რომ საქართველოში დაფიქსირდა კორონავირუსის პირველი შემთხვევა. ვირუსი დაუდგინდა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც გუშინ შემოვიდა აზერბაიჯანის გავლით ირანიდან. ის გადაყვანილი იქნა ინფექციურ საავადმყოფოში. მინდა მოგახსენოთ, რომ საბაჟო ზოლზე შემოწმებული იქნა მოქალაქე ჩვენი მესაზღვრეების მიერ, რომლებიც იმყოფებოდნენ სრულიად ეკიპირებულები, ვინაიდან მათი ჯანმრთელობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ისინი ასრულებენ ჩვენს მიერ მიწოდებულ ყველა დავალებას. ეს ამცირებს, რა თქმა უნდა, მათი დასნეულობის რისკს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ეხლა ვახორციელებთ ამ მებაჟეების კონტროლსაც და ისინიც გადაყვანილი იქნებიან საკარანტინო სივრცეში. ამ ეტაპისთვის პაციენტი მოთავსებული არის ინფექციურ საავადმყოფოში, მის ჯანმრთელობას არ ემუქრება არანაირი საფრთხე ამ ეტაპისთვის. მე მინდა დავამშვიდო საქართველოს მოქალაქეები, ჩვენ არ გვაქვს პანიკის რისკი, ვინაიდან ჩვენი მთავრობა ყველაფერს ახორციელებს და მიმართავთ ყველა ზონას, რომ საქართველოში არ გვქონდეს კორონავირუსის ეპიდემია. სულ რამდენიმე წუთის წინ დავასრულეთ პრემიერთან საგანგებო საბჭოს შეხვედრა, სადაც მივიღეთ დამატებითი გადაწყვეტილებები. ამ ეტაპისთვის ჩვენ გვაქვს საკმარისი საკარანტინო სივრცეები, ისევე როგორც სათანადოდ აღჭურვილი და მომზადებული საავადმყოფოს სივრცეები. მადლობას მოგახსენებთ ყველას და დამატებითი ინფორმაციისთვის ვთხოვ ბატონ ამირანს განმარტებებს. მადლობთ ქალბატონო ეკატერინე, რაც ქალბატონმა მინისტრმა მოგახსენათ, დიახასია პირველი შემთხვევა კორონავირუსული ინფექციის დადასტურდა. დღეს ქვეყანაში სწორედ 1 საათის წინ დამთავრდა ლაბორატორიული კვლევა იმისთვის, რომ ჩვენ დარწმუნებული ყოფილიყავით სრულად, რომ ნამდვილად გვაქვს კორონავირუსული ინფექციის შემთხვევა ადამიანში. ჩვენ ეს რეაქცია გავიმეორეთ 3ჯერ სხვადასხვა წარმოების რეაგენტებით და სამივე შემთხვევაში გვაქვს ერთი და იგივე პასუხი. ანუ ამ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც მოგზაურობდა ირანში ერთი კვირის განმავლობაში, იყო თავის პირად საქმეებზე, თავის მეგობართან ერთად დაბრუნდა საქართველოში გუშინ, ის გახლავთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქე
დაახლოებით 50 წლის მამაკაცი. საზღვარზე მას დაუფიქსირდა გარკვეული სიმპტომები, რის გამოც ის გადაყვანილი იქნა ცენტრალურ ინფექციურ საავადმყოფოში. აღებული იქნა, ჩაუტარდა ის კვლევები, რაც პროტოკოლით არის განსაზღვრული, ასევე ლაბორატორიული კვლევა ნაზოფარინგეალური ნაცხისა კორონავირუსულ ინფექციაზე და ის დადასტურდა. როგორც მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც კორონავირუსული ინფექციის ეპიდაფეთქება დაიწყო ჩინეთში, ეს გახლავთ 31 დეკემბერი გასული წლის, მას შემდეგ დღევანდელი რიცხვით უკვე ჩინეთში დაახლოებით 2800-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული. სამწუხაროდ უკვე დღევანდელი რიცხვით დაახლოებით 36 ქვეყანაში მოხდა შემთხვევების ექსპორტი, ასე ვთქვათ, ინფექციის ექსპორტი, მათ შორის ყველაზე დიდი რიცხვი ინფიცირებულებისა გახლავთ სამხრეთ კორეაში, შემდგომ მოდის იტალია, სინგაპური და კიდევ რამოდენიმე ქვეყანა და მათ შორის ირანიც. ირანში ოფიციალური მონაცემებით დღევანდელი რიცხვით არის 19 გარდაცვლილი ადამიანი და 95 ინფიცირებული, მაგრამ თუ ჩავთვლით, რომ სიკვდილიანობის პროცენტი არის დაახლოებით 2%, უნდა ვივარაუდოთ, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა გაცილებით მეტია. ეს ადამიანი, ვისთანაც დადასტურდა ინფიცირების შემთხვევა, ის დღეს პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, კლინიკურად ჯანმრთელია, მხოლოდ არის ცირკულაცია ვირუსის და მოგეხსენებათ, საერთოდ შემთხვევების 82% მიმდინარეობს მსუბუქი მიმდინარეობით, ხაზს უსვამ ამას, იმიტომ რომ ხშირად არასწორი ინტერპრეტაცია ეძლევა სხვადასხვა სახელებით ამ ვირუსს, ნამდვილად არა. მისი, ვთქვათ, გართულებების და სიკვდილიანობის პროცენტი გაცილებით ნაკლებია ვიდრე მსგავსი კორონავირუსული ეპიდაფეთქებებისა, რომელიც მსოფლიომ გამოიარა 2003 და 2012 წელს, ის გაცილებით ნაკლებია ვიდრე ებოლას ეპიდაფეთქების დროს სიკვდილიანობის მაჩვენებელი, ან კიდევ სხვა, როგორიც არის ვთქვათ, ფრინველის გრიპი და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ღონისძიება ტარდება ქვეყანაში პრევენციული, რათა ჩვენ მინიმუმამდე დავიყვანოთ რისკი ქვეყანაში ინფექციის შემოტანის, მაგრამ თუ ასეთი დაფიქსირდა და დღეს დაფიქსირდა, ამ ადამიანს ჩაუტარდება შესაბამისი გადაუდებელი სამედიცინო დახმარება. თუმცა ის ამ ეტაპზე არ საჭიროებს თუ შეიძლება ერთი წუთი ჩემი თხოვნა იქნება პაციენტი საბაჟოდან პირდაპირ გადაიყვანეს სამედიცინო დაწესებულებაში, მათ საქართველოს სხვა მოქალაქესთან არანაირი კომუნიკაცია და შემხებლობა არ ქონია. გაგცემთ პასუხს. პრემიერთან შეხვედრაზე გადაწყდა, ჩვენ არა გვაქვს პირდაპირი საზღვარი ირანთან, მაგრამ ირანელი მოქალაქეებისთვის მიმოსვლა, ისევე როგორც ქართველი მოქალაქეებისთვის მიმოსვლა ირანში 2 კვირით შეიზღუდება. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობა ამ ეტაპისთვის არ არსებობს. ჩვენ ყოველდღიურ კონტაქტში დავრჩებით როგორც ჩვენს მოსახლეობასთან, რა თქმა უნდა, ასევე მედიასთან და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ ამ ინფორმაციას აუცილებლად მოგაწოდით. სწავლის შეწყვეტა ამ ეტაპზე არ იგეგმება, ვინაიდან არ არსებობს არანაირი ეპიდემიური საფრთხე. პირბადეებთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია ჩვენს მომწოდებლებთან და სააფთიაქო ქსელთან და ჩვენ დავეხმარებით მათ შემოიტანონ დამატებითი პირბადეები, რომელიც გაიყიდება ქსელში. კითხავთ ასევე, ჩვენ გვქონდა მედიას ინფორმაცია, დაახლოებით 8 ნახევარზე უნდა გაკეთებულიყო განცხადება, რომ არის თუ არა
დაფიქსირდა თუ არა კორონავირუსი. ამ ეტაპის განმავლობაში ამ დროს თქვენ გქონდათ ეს ინფორმაცია? ამ დროს ჩვენ ეს ინფორმაცია არ გქონდა და შესაბამისად ველოდებოდით ლაბორატორიულ დადასტურებას, აქედან გამომდინარე გაგრძელდა ეს პროცესი ამ დრომდე. და მთავარი რეკომენდაციები რა იქნება ამ ვითარებაში, უბრალოდ მოქალაქეებს რომ მიმართოთ? კი, რეკომენდაციებთან დაკავშირებით ბატონ ამირანს ვთხოვ. რეკომენდაციებთან დაკავშირებით გავიმეორებთ კიდევ ერთხელ, რომ მთავარი რეკომენდაცია გახლავთ შევზღუდოთ მიმოსვლა იმ ქვეყნებთან, სადაც დღეს არის კორონავირუსული ინფექციის გავრცელების მაღალი მაჩვენებლები, ეს გახლავთ ჩინეთი, ეს გახლავთ ირანი, ეს გახლავთ სამხრეთ კორეა, იტალია და ეს რეკომენდაციები ხშირად გაიცემა და უკვე განხორციელდა, მოგეხსენებათ, ხო? შეზღუდულია მიმოსვლა და ასევე რეკომენდაციას ვაძლევთ ჩვენ მოსახლეობას, რომ ისინი თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, არ გაემგზავრონ ამ ქვეყნებში. ხშირად კითხულობენ იტალიაზე, რა თქმა უნდა შეიძლება მხოლოდ გარკვეული შეზღუდვები წესდება იტალიის ჩრდილოეთ ნაწილში, რამოდენიმე პროვინციაზე, სადაც არის დღეს ეს ეპიდაფეთქება. დანარჩენი რეკომენდაციები გახლავთ ზოგადი ჰიგიენური რეკომენდაციები, რასაც ჩვენ მუდამ ვიძლევით რესპირაციული ინფექციების გავრცელების სეზონის დროს, ძირითადად გრიპის დროს. ეს არის არქი ჰიგიენური პირობების დაცვა, ანუ რაც შეიძლება ხშირად ხელების დაბანა, სველი წესით სამუშაო ადგილებისა და საცხოვრებელი ადგილების დალაგება, ხშირი განიავება, თავის მორიდება დიდი თავშეყრის ადგილების, თუ მივდივართ დიდი თავშეყრის ადგილებში და ჩვენ თვითონ ვართ, გვაქვს გარკვეული რესპირაციული ინფექციის სიმპტომები, სასურველია და რეკომენდირებულია ქირურგიული პირბადის ხმარება და რაც მთავარია. მთავარი რეკომენდაცია, თუ ჩვენ გვაქვს სიმპტომები, ხველა, ტემპერატურის მომატება, სუნთქვის გაძნელება და უკანასკნელი 2 კვირის განმავლობაში ვიყავით რომელიმე ამ ჩამოთვლილ ქვეყანაში, სადაც დღეს კორონავირუსული ინფექცია არის უკვე საკმაოდ გავრცელებული, აუცილებელია პირველივე შემთხვევაში მივმართოთ ექიმს. ჩვენს ოჯახის ექიმს, ან შეგიძლიათ მიმართოთ იმ სამედიცინო დაწესებულებებს, რომელიც დღეს დასახელებულია 4 ინფექციური პროფილის კლინიკა ქვეყანაში, თბილისის ცენტრალური, ქუთაისის, ბათუმისა და ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოები, სადაც თქვენ ჩაგიტარდებათ, სადაც ადამიანს ჩაუტარდება შესაბამისი კლინიკური კვლევები, შემდეგ ნაცხი გადმოგზავნილი იქნება ლუგარის ცენტრში, ჩატარდება კვლევა და იქნება გადაწყვეტილება მიღებული არის თუ არა ინფიცირება კორონავირუსული ინფექციით. მე მაინც კიდევ ხაზი მინდა გავუსვა და მოსახლეობა დავამშვიდო, რომ კორონავირუსული ინფექცია ამ ტიპის, ეგრეთ წოდებული ახალი 2019 წლის კორონავირუსული ინფექცია, დიახ, გახლავთ სერიოზული, მაგრამ ყველაფერი შედარებითია, არა იმდენად სერიოზული, როგორიც იყო მისი წინა მავალი ინფექციები, დიახ, მთელ მსოფლიოში დღეს გამოცხადებულია პანდემიური მზადება, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ქვეყანა ელოდება და გითხარით უკვე, რომ დაახლოებით 36 ქვეყანაში დღეს დაფიქსირებულია შემთხვევები, ამიტომ ეს მოულოდნელი ჩვენთვის არ იყო. ალბათ მედიას აქვს ინფორმაცია, რომ ჩვენ 2 კვირის წინ დაახლოებით ჩავატარეთ შესაბამისი სამაგიდო სავარჯიშო, სამინისტრომ ჩაატარა სამაგიდო სავარჯიშო ჩვენთან დაავადებათა კონტროლის ცენტრში, სადაც ყველა უწყება იყო წარმოდგენილი საკოორდინაციო საბჭოში, იმიტომ რომ ეს პასუხი გახლავთ მულტისექტორული, აქ არ არის მარტო ჯანდაცვის უწყების პასუხისგებლობა, აქ არის ძალიან ბევრი უწყების პასუხისგებლობა ამ საკითხთან ბრძოლაში, ამიტომ ჩატარდა ეს სავარჯიშო და იქ გამოიკვეთა ქვეყნის მზაობის დონე. რა დონეზე ვართ ჩვენ მზად, რა გვაქვს კიდე გამოწვევები, რა უნდა გამოვასწოროთ და ასე შემდეგ. მე გეტყვით, რომ ყველაფერი შედარებითია, მაგრამ დღეს ქვეყანა ბევრად უფრო მომზადებულია
ინფექციებთან საბრძოლველად, მათ შორის პანდემიურ ინფექციებთან საბრძოლველად, ვიდრე ეს როდისმე ყოფილა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. ამიტომ გთხოვთ კიდევ ერთხელ მოსახლეობას, ვიყოთ მშვიდად, ნუ მივეცემით პანიკას და ვიხემძღვანელოთ იმ ინფორმაციით, რაც ვრცელდება ოფიციალური საინფორმაციო წყაროებით, ვიქონიათ კონტაქტი ჩვენს ოჯახის ექიმებთან, სამედიცინო დაწესებულებებთან, ჩვენ ძალიან ღია ვართ დაავადებათა კონტროლის ცენტრი, არის 2 ცხელი ხაზი მოგეხსენება 1505 სამინისტროს ცხელი ხაზი, 116-001 ჩვენი ცხელი ხაზი, შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვა ცხელი ხაზის, Facebook-ის, ვებგვერდის საშუალებით გამოგზავნოთ, ამაზე იქნება პასუხი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კომუნიკაციას ამ დროს მოსახლეობასთან. ის ადამიანი, რომელიც დაინფიცირებული იყო, მაინტერესებს რა ტრანსპორტის მეშვეობით შემოვიდა საქართველოს. საქართველოში ის ტრანსპორტით არ შემოსულა, გეტყვით პირდაპირ, ის ირანიდან გზავრობდა საქართველოს მიმართულებით სამარშრუტო ტაქსით, გადმოკვეთა მან აზერბაიჯანის საზღვარი, შემდეგ გამოემგზავრა საქართველოსკენ, მაგრამ საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე, როდესაც დაუფიქსირდა გარკვეული სიმპტომები, ის ჩვენი სამინისტროს გადაუდებელი დახმარების სამსახურის მიერ შესაბამისი აქ მოგახსენათ მინისტრმა შესაბამისი ეკიპირებითა და შესაბამისი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანებით გადმოყვანილი იქნა ცენტრალური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში. დიახ, აღარ დამაცალეთ საუბარი. ინფექციის დაფიქსირების უკვე პირველივე წუთებიდან დაავადებათა კონტროლის ცენტრის შესაბამისი სამსახურები თავის პარტნიორულ ორგანიზაციებთან ერთად დაიწყეს მუშაობა შესაბამისი კონტაქტების გამოსავლენად და ეს კონტაქტები იწყება უკაცრავად უკვე ირანიდან, სადაც ეს ადამიანები ბრძანდებოდნენ რომელ ქალაქებშიც. დღეს უკვე ღამე შევატყობიებთ ჩვენს პარტნიორებს აზერბაიჯანის შესაბამის სამსახურებს, ასევე წესია ჩვენ ვართ ხელმომწერი ჯანმრთელობის საერთაშორისო წესების, რომელიც გულისხმობს ჯანმრთელობის ოფლიო ორგანიზაციის, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენ პირველი ინფექციის დადასტურების შემდეგ მალევე უნდა ჩავაყენოთ საქმის კურსში ჯანმრთელობის ოფლიო ორგანიზაცია, რომ დადასტურდა შემთხვევა, პირველი შემთხვევა საქართველოში და შესაბამისად ჯანმრთელობის და მივაწოდოთ დეტალური ინფორმაცია იმ თქვათ მოგზაურობის მარშრუტის შესახებ და ჯანმრთელობის ოფლიო ორგანიზაცია თვითონაც უკვე მუშაობს ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, ამ შემთხვევაში ეს გახლავთ აზერბაიჯანი და ირანი, რათა იქნეს დროულად ყველა კონტაქტი და ამ კონტაქტების შესწავლის შედეგად მიღებული იქნეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, რომელი იქნება მოთავსებული იზოლაციაში, ანუ კარანტინში, რომელი იქნება მოთავსებული საავადმყოფოში და ასე შემდეგ. ანუ დღეს ახლა მთავარი სიმძიმე მუშაობისა გადადის დაავადებათა კონტროლის ცენტრის შესაბამის გუნდებზე, რომლებიც შეისწავლიან კიდევ დეტალურად უფრო ეპიდანამნეზს ამ ადამიანის, ვისთან იყო კონტაქტები, როგორც გითხარით, დაწყებული ირანიდან და შესაბამისად მიიღება ადეკვატური ზომები. ის არ შემოსულა, კიდევ ერთხელ გეუბნებით, საქართველოს ტერიტორიაზე მიკროავტობუსი. მიკროავტობუსი ისინი გადაადგილდებოდნენ ირანიდან აზერბაიჯანის ტერიტორია. ბატონო? ქართველები იყვნენ სხვები, რა ინფორმაცია გაქვთ ამ დროისთვის, თქვენ ვინც გადაადგილდებოდა აზერბაიჯანში? გვაქვს უკვე ეს ინფორმაცია, მაგრამ მიმდინარეობს, ჩვენ უკვე საკმაოდ გვაქვს ინფორმაცია, მაგრამ სანამ არ დაზუსტდება ყველა დეტალი, არ მიმაჩნია მიზანშეწონილად ღია ეთერში ამაზე საუბარი. ბატონო? მასთან ერთად გზავრობაში მყოფი რამოდენიმე ადამიანი არის კარანტინში აზერბაიჯანში, გეტყვით პირდაპირ. და ერთი ადამიანი მასთან ერთად ვინც მგზავრობდა არის ინფექციურ საავადმყოფოში, მაგრამ მას უარყოფითი აქვს რეაქცია. ანუ არიან თუ არა ესეთი პაციენტები საქართველოში რჩებიან თუ არა, ვისაც ანუ აი დაკვირვების ქვეშ არიან და ელოდებით პასუხს კიდევ, იმიტომ რომ დღის განმავლობაში დღეს ჩვენს უყველად 13 გამოვიკვლიეთ, ვინც იყო ინფექციურ საავადმყოფოში, აი სწორედ სანამ მოვიდოდი აქ 9 საათის წინ დამთავრდა ეს ყველაფერი და ყველა ამ 12-ვეში
გახლავთ კორონავირუსზე უარყოფითი რეაქცია, ორში დადასტურდა B-ტიპის გრიპი, ორში დადასტურდა რინოვირუსული ინფექცია. კორონავირუსზე გახლავთ ერთი დადებითი. მე მოვახსენე უკვე თქვენს კოლეგას, რომ პრემიერთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 2 კვირით შეიზღუდება საზღვარი. ძალიან დიდი მადლობა მედიას მზაობისთვის. კიდევ ერთხელ ვუდასტურებ ჩვენს მოსახლეობას, რომ მათ პანიკის საფუძველი არ აქვს და ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ისევე როგორც ყველა დანარჩენი უწყება, 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ იმისათვის, რომ პრევენციული ღონისძიებების ხარისხიანი გატარების შედეგად ჩვენს ქვეყანაში არ აღმოჩნდეს ეპიდაფეთქება კორონავირუსის. ძალიან დიდი მადლობა, მშვიდობიან ღამის გისურვებთ ყველას. მაშასე საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. ლუგარის ლაბორატორიამ რამდენიმე კვლევა ჩაატარა იმის დასადგენად არის თუ არა COVID-19 საქართველოში. შუახნის მამაკაც, რომელიც საქართველოში ირანიდან აზერბაიჯანის გავლით შემოვიდა კორონავირუსი დაუდასტურდა. როგორც ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, ის გამშვების საბავშვო პუნქტიდან კლინიკაში გადაიყვანეს, მას სხვა ადამიანებთან კონტაქტი არ ჰქონდა. ყოველ შემთხვევაში ესეთი. კი, ბოქსირებულ განყოფილებაში მოთავსებულია ეს კიდევ ერთი საქართველოს მოქალაქე, რომელთან ერთადაც გზავრობდა ეს ინფიცირებული, თუმცა მას უარყოფითი პასუხი ამოვიდა, ის კორონავირუსით დაინფიცირებული არ არის და ასევე ამინა გამყრელიძემ თქვა, რომ კიდევ რამდენიმე ადამიანი, ვინც მათთან ერთად სამარშრუტო ტაქსით ირანიდან აზერბაიჯანის გავლით იმგზავრა, აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ასევე ბოქსირებულ საკარანტინო განყოფილებაში არის მოთავსებული. ჯანდაცვის მინისტრმა ერთი ესეთი უცნაური განცხადებაც გააკეთა, მან თქვა, რომ ინფიცირებული პაციენტის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. რას ნიშნავდა მისი ეს სიტყვები ცოტა რთული ასახსნელია. მედიკოსებმა განაცხადეს, რომ მას რაიმე კლინიკური გამოვლინებები არ აქვს ამ ეტაპზე, ანუ ლაპარაკია მაღალ ტემპერატურაზე, ვთქვათ, ხველებაზე და ასე შემდეგ. თუმცა რამდენად შეიძლება გარანტირებული იყოს ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა მაშინ, როდესაც მას დაუდასტურდა კორონავირუსი, ცოტა რთული სათქმელია. და ამ ფონზე საქართველოში სამედიცინო ბაზარზე პანიკა და პირბადების დეფიციტია. აფთიაქებში თითქმის აღარ დარჩა სპეციალური ნიღბები და თუ სადმე მოიპოვება, თითქმის ორჯერ უფრო ძვირად იყიდება. ჯანდაცვის მინისტრი საზოგადოებას იმით ამშვიდებს, რომ ასეთი ნიღბების დეფიციტი მსოფლიოს სხვა ქვეყნებშიც გაჩნდა. ეკონომიკის მინისტრი კი მოქალაქეებს ხელის ხშირად დაბანას ურჩევს. სამედიცინო პირბადეები თუ გაქვთ? ეხლა ამჟამად აღარ აქვს, გაგვითავდა სამწუხაროდ გაზრდილი მოთხოვნის გამო. რას უკავშირებთ მოთხოვნის გაზრდას? აი ამ კორონავირუსის ფონზე თავისთავად. ფასი რა არის? ფასი ახლა არ მახსოვს, ესეზე პირად. აი მომატებულია ფასი. ოდნავ მომატებული იყო კი ძველ ფასთან შედარებით. აქ მოსულვარ წამლებზე და შევეკითხე მე თქვი. ისა ვიყიდო რა რამდენიმე ცალე შვილს სჭირდება. ამ წუთში არა გვაქვს. არ გაქვთ გაკეთა შემთხვევაში ახლა. რატომ დეფიციტია კი? აი რამდენი ხანია რაც დეფიციტია? დიდი ხანია უკვე ჩვენ აფთიაქში იყო, მაგრამ ეხლა აღარ არის. ეს დეფიციტი მსოფლიო მასშტაბით არის შექმნილი და რა თქმა უნდა საქართველოს ამ შემთხვევაში ვერ იქნებოდა გამონაკლისი. მაგრამ ჩვენ ვმუშაობთ იმ მიმართულებით, რომ დამატებით შემოიტანონ მომწოდებლებმა პირბადეების შესაბამისი ღირებულებით. გვაქვს აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია შემომავალ მგზავრებზეც და ასევე იმ მგზავრებზეც, რომლებიც იმყოფებიან ამ ეტაპზე დაკვირვების პროცესში. საფრთხის რისკი, რა თქმა უნდა, მომატებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ყველა ღონისძიება უკვე გატარებული, რაც ჩვენი მოსახლეობისთვის ამ საფრთხის გავრცელების რისკს მნიშვნელოვნად აღწევს. და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ბოლო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ პანდემიის საფრთხე ძალიან მაღალია ამ დროისთვის და ორგანიზაციამ ახალი რეკომენდაციებიც გასცა. For the moment
შემაშფოთებელია ვირუსის უეცარი აფეთქება და ინფიცირებულთა რიცხვის ზრდა ისეთ ქვეყნებში, როგორებიც არის იტალია, ირანი და სამხრეთ კორეა. ასევე ვხედავთ, რომ ჩინეთის ფარგლებს გარეთ ახლად დაინფიცირებული ადამიანების რაოდენობა უფრო მეტია, ვიდრე თავად ჩინეთში. გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ამ დრომდე ვინ არჩუნებს ჩანსებს, რომ ვირუს პანდემიის ფორმა არ მიეცეს. თუმცა აუცილებელია სწორი ნაბიჯების გადადგმა და ყველა შესაძლებლობის გამოყენება. სიტუაცია ძალიან სერიოზულია. უნდა ვიცოდეთ, რომ რეალურად ამ ვირუს პანდემიის პოტენციალი გააჩნია. როგორ დავიცვათ თავი კორონავირუსისგან, ჩვენთან ანუკა ჟორჟოლიანი შემოგვიერთდება, სხვა ანუკას ავტორი და წამყვანი, რომელმაც შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე გადაცემის თემა სრულად შეცვალა და მთავარი თემა იქნება კორონავირუსი და როგორ დავიცვათ თავი კორონავირუსისგან. ანუკა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ფაქტიურად ბოლო წუთებში დავიგეგმეთ და შევეცდებით, რომ მაყურებლისთვის აუნწურავი ინფორმაცია მოვამზადოთ. სულ რამდენიმე წუთში, მაშინ როდესაც უკვე პირდაპირ ეთერში ვიქნებით. ბუნებრივია, ვინაიდან კორონავირუსი იყო ოფიციალურად დადასტურდა და თქვენ მოგეხსენებათ, რომ 8 საათიდან ველოდებით ამ ბრიფინგს და შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე და იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, ჩვენ გვქონდა წინასწარ ვიცოდით, რომ მოსალოდნელი იყო კორონავირუსის ოფიციალური დადასტურება. შესაბამისად, ჩვენ გადავეწყვეთ ამ მიმართულებით ოფიციალური რაღაცა ფორმალური გაიდლაინები თითქოს მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში, მაგრამ უფრო დეტალური ინფორმაციას კორონავირუსთან დაკავშირებით, როგორ დავიცვათ თავი, რა საფრთხეები გველოდება, როგორ არის გავრცელების მთავარი რისკი, რა არის გავრცელების ამ ვირუსის, ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში, თუმცა ეს არ იქნება მხოლოდ ჩვენი თემა. ჩვენი თემა იქნება დღეს საფთიაქო ნარკომანია. ჩვენ განახებთ კადრებს, როგორ თავისუფლად შეიძლება ფსიქოტროპული წამლების ყიდვა. ჩვენ განახებთ ადამიანებს, რომლებიც ამ პრობლემით შეიძლება ითქვას, რომ საკუთარ გამოსვლებას გაგვიზიარებენ, ამ პრობლემით დაზარალებულები და ასევე ჩვენ დღეს გვეყოლებიან ძალადობის მსხვერპლი ქალები და ასევე ჩვენ დღეს მოგიყვებით ძალიან იშვიათი დაავადების და დიაგნოზის შესახებ. მოკლედ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი გადაცემა გვაქვს, თუმცა ბუნებრივია მთავარი თემა არის კორონავირუსი და რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში დაგვიბრუნდებით. მადლობა ნანუკა, მაშასე დაელოდეთ სხვა ნანუკას, რომელიც სულ ცოტა ხანში გავა პირდაპირ ეთერში. და ახლა ჩვენ ვუკავშირდებით ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებას, საიდანაც პირდაპირ ეთერში Facebook Live-ის საშუალებით თუ არ ვცდები, ერთ-ერთი პაციენტი შემოგვიერთდება, ჩვენ მის იდენტიფიცირებას არ მოვახდენთ. უბრალოდ მოგესალმებით, თუ შეიძლება გვაჩვენოთ რა ხდება თქვენს ირგვლივ და მოგვიყვეთ რა ვითარებაში ხართ თქვენ, რა მდგომარეობაში, როგორია თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა ვითარებაში არიან პაციენტები თქვენს გარშემო. ზოგადად მე მეორე სართულზე ვარ და როგორც გავიგე, იქ იმაწეღარ მითხრა, პირველ სართულზე არისო ის ქართველი მოქალაქეა, ვისაც აქ კორონავირუსია და ჯერჯერობით ესეთი ვითარება არის, ყველა ვინც არის, ყველა თავისუფარ პალატებში არის, მეც როგორც ანალოგიურად და რა ჯერჯერობით სიმშვიდე არის, არავინ არაფერს არ იძახდა, ექიმი რო შემოვიდა, მკითხა რომ მითხრა რომ პირველ სართულზე არის ერთ-ერთი მოქალაქე, რომელსაც კორონავირუსი აქვს, მეც თავისთავად მკითხა, მეთქი ხა ჩვენზე რა ხდება თქო და არ ვიცი თუ ხა პრიფიქს ველოდებითო, შეიძლება თქვენ ყველანიო ორი კვირითო კარანტინში გადაგიყვანოთო სხვა ადგილასო. თუ შეამჩნიეთ თქვენ მედიკოსებს რაიმე განსაკუთრებული მზადება, რაიმე განსაკუთრებული ზონა? ანუ განსაკუთრებული მზადებაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთი იმის თქმა შემილია, რომ დამლაგებელი შემოდიოდა მარტო ეგ იყო პირბადის გარეშე. თორე ყველა დანარჩენი ყველა იყო პირბადი. დამლაგებელი სპეციალური ეკიპირების და პირბადის გარეშე იყო თქვენ. ეკიპირების იყო, მაგრამ პირბადის გარეშე იყო. მაგრამ მე ხა იმაში არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს ქალბატონი პირველ სართულზეც იყო იმ ადამიანთა შესული პირბადის გარეშე, თუ სად, ან მარტო მეორე სართულზე მოძრაობდა თუ არა. ის სიტუაცია რომ მეც ხა, როდესაც ის ქალბატონი შემოვიდა უეცა და პოლის გაწმინდა დაიწყო, პირბადის გარეშე ვიყავ მაგეროს, მაგრამ მე ხა იმაში არ ვარ დარწმუნებული, რომ ის ქალი ხა პირველ სართულზე იყო თუ არა, იმ ხალხთან ერთად შესული. გასაგებია. თქვენ როგორ გრძნობთ თავს? ანუ მე ზოგადად რავით, გუში მომიყვანეს, გუშინაც 3 დღეს სიცხე, დღესაც გუში ტელეგრამის სიცხე მქონდა. და ბოლო 3 საათია სიცხე მაქვს რა და რავი ამაზე არაფერს არ იძახიან უბრალოდ 37 ბოლო 9 წლის მანძილზე სიცხე რა მქონია და რო ჩამოვფრინდა მილანიდან მეორე დღეს დამემართა სიცხე ანუ იტალიაში იყავით ესე იგი და სიმპტომები აღნიშნებათ ვირუსული ინფექციის მე ზოგადად საფრანგეთში ვიყავ მაგრამ ჩერეს ლუქსემბურგის პერესატკი ჩამოვდი მიმილანში როდესაც მან 7 საათი დავყვე დრო მე მაინტერესებს კლინიკაში თქვენი გადაადგილება თუ არ შეზღუდული თუ შეგიძლიათ გერეფლექსი თავისუფლად მე სადაც შემომიყვანეს შეხედეთ მე სადაც შემომიყვანეს აქედან მითხრეს რომ გასვლა არ შეიძლება საპერიფაროში ყველაფერი აქვე არის საჭმელს რაც შეეხება ზოგადად დღეს ორჯერ შემომიტანეს თქვენ მხოლოდ ერთი პაციენტი იმყოფებით ერთ პალატაში
ყველაზე ცუდი რაღაცა ის არის, რომ უბრალოდ ეს ქალბატონი იყო შემოსული, რომელსაც პირბადე არ ეკეთა და პირბადის გარშე დადიოდა და მე უბრალოდ იმაში არ ვარ დაწმუნებული, ის ქალი პირველ სართულზეც იყო თუ არა იმ პაციენტი, რომელსაც ახლა კორონავირუსი აღმოაჩნდა. ანუ მე უბრალოდ იხა ამის შიში მაქვს უბრალოდ, იმიტომ რომ ეს ქალბატონი შემოვიდა, უეცრად შემოვიდა და მე ამას პირბადე ქონდა გახსნა. ანუ არ ხარ დარწმუნებული, რომ თვითონ კლინიკაში დაცულია უსაფრთხოების ზომები. ხო, მე ახლა აღარ ვარ დარწმუნებული, როდესაც გავიგებ კორონავირუსი პირველ სართულზე ერთ პაციენტს აღმოაჩნდა ქართულ მოქალაქეს და მე ზოგადად კიდევ მეორე სართულზე ვიყავ, მაგრამ კიდე ისაა ცუდი, რომ ის ქალბატონი, რომელიც იყო შემოსული პირბადის გარშე, კიდევ ერთხელ გიმეორებ. მე არ ვიცი ის ქალბატონი პირველ სართულზე იმ ადამიანს შესული თუ არა დალაგების პონჩი. გასაგებია, თქვენ ახსენეთ, რომ შესაძლოა თქვენ კარანტინში გადაგიყვანონ. ვინ მოგაწოდათ ეს ინფორმაცია? ექიმმა მომაწოდა, რომელიც შემოვიდა და მითხრა პირველ სართულზე მქონე ერთ-ერთ ქართულ მოქალაქესა, რომელიც ირანიდან არის ჩამოსულიო, აქ კორონავირუსია. მე რო კითხე მეთქი ჩვენზე რა ხდება თქო, გაგავთავისუფლებით თუ არა თქო, ანუ ვირუსი გვაქვს თუ არა თქო, თქვენ არა გავთავ. უბრალოდ თო როგორც ვიცითო ჩვენო, თქვენ უნდა გადაგიყვანოთ ორკვირიან კარანტინშიო. ხომ არ ხართ ინფორმირებული, მხოლოდ თქვენ გეხებათ ეს შეზღუდვები და კარანტინში გადაყვანა თუ ვინც ყველა 14-ვე პაციენტი უნდა გადაიყვანონ კარანტინში? ვინც ყველა აქაა გადმოსული, მე ქალბატონმა ექიმმა მითხრა, რომ აგერო ყველა როგორც ეხლა ველოდებითო პასუხსო. ეხლა ველოდებითო ბრიფინგი სამინისტრო და პასუხსო. აქ თქვენ ვერ დაგტოვებთო, თქვენ უნდა გადაგიყვანოთ სხვა ადგილასო. რა ადგილია ეს ხომ არ იცით? როგორ? რა ადგილია ეს ხომ არ იცით, სად უნდა გადაგიყვანოთ? არ ვიცი, მეც ვკითხე, მეთქი სათქო და არც ჩვენ ვიცითო, მაგრამ ჩვენ ის ვიცითო, რომ აქ თქვენ ვერ დაგტოვებთო. აქ არ არის კარანტინის ზონაო ეს. თუ მოხდა იმ პირების სამედიცინო შემოწმება, ვისთანაც თქვენ კონტაქტი გქონდათ საქართველოში ყოფნის განმავლობაში? როგორ ვერ გავიგე? თუ მოხდა იმ პირების სამედიცინო შემოწმება, ვისთანაც თქვენ კონტაქტი გქონდათ საქართველოში? ანუ მე ზოგადად კონტაქტი არავისთან არ მქონია, მე რო ჩამოვედი, მე ეგრევე პირბადი ჩამოვედი, პირბადი არ მომიხსნე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული უბრალოდ არ ვიყავი. იმასთან დაკავშირებით რომ მაქვს თუ არა ვირუსი, იქიდან გამომდინარე თავი დავიზღვია და პირბადი ცუდ დავდიოდი. მომიწია მანქანის სიარულს, მანქანის ვიჯექი, მაგრამ ბოლოს ის აღმოჩნდა სიცხე ამეცია, სიცოცხლის ამეცია, მოვედი აქ. იმის მე აქ ვარ, გუშინ 9 საათზე მომიყვანეს. არა, ამ ეტაპზე დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ ვირუსი არ აქვს, უბრალოდ საინკუბაციო პერიოდმა უნდა ჩაიაროს და მაგიტომ ხართ კარანტინში და მე იმედი მაქვს, რომ არც აღმოგაჩნდებათ ვირუსი. დიახ, თან მეორე სართულზე ეს ადამიანი პირველ სართულზე კიდევ გიმეორეთ ის ქალბატონი, რომელიც იყო შემოსული და რომელიც იატაკს წმინდავდა ასუფთავებდა რა წმინდავდა კიდევს. მე უბრალოდ იმაში რომ დაწმინდეს ქალბატონი კიდე იმასთან იყო თუ არა შესული პირბადის გარშე. კი, მესმის გასაგებია თქვენი შეხებების პირბადის გარშე იყო, ამის იქით ეხა ეს ადამიანი ძალიან ბევრი ადამიანთან ჰქონდა კონტაქტი. პირბადის გარშე. რა თქმა უნდა. აი ეგა ექსაში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა და ჯანმრთელობას გისურვებთ, რა თქმა უნდა. გაიხარ. წარმატებები. საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა არის დაფიქსირებული, როგორც თქვენ ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მინისტრის საგანგებო განცხადებაში მოისმინეთ, ვირუსი აღმოაჩნდა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ქვეყანაში ირანიდან მოემგზავრებოდა და ის საზღვრიდანვე სპეციალური სამედიცინო ავტომობილით სპეციალურმა ბრიგადამ გადმოიყვანა ინფექციურ საავადმყოფოში. რამდენიმე კვლევა გახდა საჭირო იმისათვის, რომ საბოლოოდ დადასტურებულიყო ეს შედეგი და დღეს საღამოს ჯანდაცვის მინისტრმა და მედიკოსებმა ოფიციალურად განცხადეს, რომ ერთ ადამიანს საქართველოს მოქალაქეს აქვს კორონავირუსი, თუმცა როგორც მედიკოსები ირწმუნებიან, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია და მისი ცოცხლის სავარაუდოდ საფრთხე არ ემუქრება. ჩვენ ცოტა ხნის წინ შემოგთავაზეთ საგანგებო ბრიფინგი, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა, სადაც პირველივე შემთხვევის დაფიქსირებისთანავე საგანგებო შეხვედრა, უწყებათა შორის საკოორდინაციო ჯგუფის შეხვედრა გაიმართა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. ამ ჯგუფის შეხვედრა უკვე დაამთავრდა. გიორგი გახარიამ უწყების წარმომადგენლებისგან მოისმინა დეტალური ინფორმაცია ვირუსის გავრცელების თავიდან აცილების კუთხით მიმდინარე დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. საგანგებო საკოორდინაციო ჯგუფის შეხვედრის დასრულების შემდეგ მიღებული იქნა გადაწყვეტილება და საჰაერო მიმოსვლასთან ერთად ირანიდან სახმელეთო გზით შემოსვლაც შეიზღუდა. ამ ინფორმაციას საქართველოს სახელმწიფო უწყებები ირანის სახელმწიფო უწყებებს, რა თქმა უნდა, დაუყოვნებლივ შეატყობინებენ. და საგანგებო შეხვედრის შემდეგ ჯანდაცვის მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, რომ ამ ეტაპისთვის საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობა არ არსებობს. ასევე ამ ეტაპზე არ განიხილება სკოლებში სასწავლო პროცესის შეწყვეტის საკითხი. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ განაცხადა, რომ უკვე რამდენიმე კვირაა, თუ არ ვცდები, მან აღნიშნა, რომ 2 კვირა უკვე
მიდის სხვადასხვა უწყებებს შორის მუშაობა პრობლემის მოსაგვარებლად და ამ წუთებში ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში მოთავსებული პაციენტების ოჯახის წევრები და ახლობლები კლინიკასთან იკრიბებიან. საავადმყოფოს ტერიტორიაზე გაძლიერებულია დაცვა. ერთ-ერთმა პაციენტმა, რომელიც ამ წუთებშიც იმყოფება ბოქსირებულ განყოფილებაში, სულ რამდენიმე წუთის წინ მთავარ არხს პირდაპირ ეთერში შეგვატყობინა, რომ მიიღო ინფორმაცია, ისინი მათ სულ მალე კარანტინში გადაიყვანენ, სად მას არ დაუკონკრეტებია მედიკოსებს, ეს ინფორმაცია მისთვის არ მიუწოდებიათ. ამ პაციენტმა ასევე გამოთქვა უკმაყოფილება იმ უსაფრთხოების ზომებით, რომლებიც კლინიკაშია მიღებული. მან ახსენა პერსონალის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც მასთან ნიღბის გარეშე შევიდა, თუმცა ეს შესაძლოა არც არაფერს არ ნიშნავდეს, მაგრამ ადამიანები ღელავენ ამის გამო, რა თქმა უნდა. თქვენ ხო პირდაპირ ეთერში ხედავთ ინფექციურ საავადმყოფოს, სადაც როგორც იცით, იკრიბებიან პაციენტების ახლობლები. საიდან ჩამოვიდნენ? არ ვიცი, არ. თქვენი ძმა არის შეყვანილი. როგორი ინფორმაცია არ ვიცი. დაგიკავშირდი. თქვენი ძმა არის კლინიკაში? რა სიმპტომებით გადმოიყვანა? ვინ არის მასწავლებელი გადმოიყვანა? თქვენი ნაცნობია ირანში. ძალიან მოკლედ გათხრით. მენ ირანში არ არის. ვინ არის ეს პიროვნება? არ ვიცი, არ ვიცი. ვინ არის? ვინ არის ეს პიროვნება? არ ვიცი რა, ეს არ ვიცი. თქვენი ძმა არის. რა სიმპტომებით? რატომ გადმოიყვანეს კლინიკაში, ინფექციური კლინიკაში? რა ინფორმაციას? აი მე ერთი ძმა გაცევარ, ერთი ძმა გაცევარ. მთავარი ცხრაზე ამით დასრულებულია, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება სხვა ნანუკა, სადაც თქვენ მიიღებთ ამ უმწურავ ინფორმაციას, როგორ დავიცვათ თავი COVID-19-ისგან, ანუ კორონავირუსისგან. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.